ეს ახალი სატელევიზიო წვილის და შედარებით გადახალისებული ფორმატის დებიუტია. თქვენთვის კარგად ნაცნობი და ტელეწამყვანობაში გამოცდილ გაწაფებული ბექა ბაციკაძის გვერდიგვერდ ყოველ დღე ხუთშაბათის ჩათვლით მიმდინარე მოვლენების შესახებ ბიზნესსა და ეკონომიკაში საქმის კურსში დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ. ბექასთან ერთად ასევე მთელს BMG-სთან ერთად მინდა ამ გამორჩეულ ახალგაზრდა ადამიანს, ჩემს პარტნიორს და მეგობარს ბიზნესმედიის დღევანდელ ერთ-ერთ სახის წარმატებები უსურვო, რომელსაც ის აუცილებლად მიაღწევს, როგორც გამორჩეულად ნიჭიერი, მშრომელი და უნარიანი. უხარული ვარ, რომ შედარებით გადალაგების შემდეგ ბექა მცირე დოზით, მაგრამ მაინც თავის მშობლიურ საქმიან დილაში შემეხიდება. თქვენ კი ჩვენს მაყურებელს მინდა გთხოვოთ, რომ არ დაიზაროთ და მუდმივად ჩაგვაყენოთ საქმის კურსში შესაძლო კომენტარებით და საქმიანი შენიშვნებით. წარმატებები BMG-ს და საქმის კურსს. სასამართლო რეფორმა, სავაჭრო ურთიერთობები და ქართული პროდუქტის საექსპორტო პოტენციალი ევროკავშირში. იანო შერმანი საქართველოს მიღწევებსა და გამოწვევებზე საქმის კურსის ეთერში. თბილისში განაშენიანების რეგულირების წესები იცვლება, რა ახალი ვალდებულებებით დაიტვირთება სამშენებლო სექტორი უახლოეს მომავალში. გაიგეთ დეტალები საქმის კურსიდან. აბაშიძე კარასინის მორიგი შეხვედრის დეტალები, მოაწერს თუ არა ხელს კრემლი რუსეთ-საქართველოს შორის ტვირთბრუნის მონიტორინგისთვის შვეიცარიელი მონიტორების დაშვებას. საქმის კურსის კითხვებს ზურაბ აბაშიძე პასუხობს. მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ. მშვიდობის კიდევ ერთხელ რეფორმატიკის თანადამფუძნებელი და დირექტორი თამარ ყოზირიძე დიდი ბრიტანეთის მთავრობამ Brexit-ის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით მიიწვია. პარლამენტის მიერ დაგეგმილი ვიზიტის მიზანი ბრიტანელი კანონმდებლობისთვის ინფორმაციის და გამოცდილების გაზიარება გახლდათ, რომელიც საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ღრმა დაყოლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას შეეხებოდა. 2016 წლის 23 იუნის ჩატარებული რეფერენდუმის შედეგად გადაწყდა, რომ Brexit-ი უნდა შედგეს გაყოფას, რომ წლები დასჭირდებოდა ამაში ეჭვიც არავის ეპარებია, თუმცა ახლა მოსაფიქრებელი არის ის, თუ როგორი თანამშრომლობს დიდი ბრიტანეთი ევროკავშირთან და ამისთვის განიხილება სხვადასხვა მოდელები. ყოზირიძე იყო დელეგაციის ხელმძღვანელი 2006-2007 წლებში თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების თაობაზე საქართველოს თურქეთის მოლაპარაკებების დროს, საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანების პროცესში 2005-2011 წლებში, დელეგაციის ხელმძღვანელი და კოორდინატორი საქართველოს ევროკავშირის შორის DCFTA-ის თაობაზე მოლაპარაკების პროცესში 2009-12 წლებში. მოკლედ გამოცდილება არ დახლებია ამ გამორჩეულ პროფესიონალს და ვნახოთ რა შესთავაზებს დიდი ბრიტანეთის მთავრობას ყველაზე მცირე გლობალური კომპანიის რეფორმატიკის გუნდის წევრი. მე მას განსაკუთრებულ და გამორჩეულ წარმატებას ვუსურვებ. იქამდე მოდი ჩვენს რეალობასაც შევხედოთ და გადავხედოთ. ტრანსანატოლიური მილსადენში ტანაბზეა საუბარი, ბუნებრივი გაზის ჩატვირთვა დაიწყო. სოკარის პრეზიდენტის განცხადებით პროექტის 92% არის დასრულებული. ტრანსანატოლიური გაზსადენი სამხრეთ კავკასიის მილსადენის გაგრძელება იქნება თურქეთის აღმოსავლეთ საზღვართან, ტანაპი რუსეთის, უკაცრავად თურქეთის დასავლეთ საზღვართან ტრანსადრიატიკულ გაზსადენს უერთდება. აქედან იგი გადაკვეთს საბერძნეთს და იტალიის გაზის ტრანსპორტაციის ქსელს შეუერთდება. მოკლედ შაჰდენიზის პროექტის მეორე ფაზის ჯამური საინვესტიციო ღირებულება 45 მილიარდ დოლარს შეადგენს. აქედან 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია სწორედ საქართველოში განხორციელდება. ამასობაში აზერბაიჯანის პრეზიდენტმა, რომელიც ამ პროექტის ერთ-ერთი უმთავრესი მონაწილეა, პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა ბათუმიდან აზერბაიჯანის გენერალური კონსული რაშად ისმაილოვი გაიწვია. პრეზიდენტის განკარგულების შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტო აზერ-ტაჯი აფცელებს. ილჰამ ალიევმა კიდევ რამდენიმე დიპლომატს შეუწყვიტა უფლებამოსილება, მათ შორის რასიმ შამსედრზაევს, რომელიც აზერბაიჯანის სრულუფლებიანი და საგანგებო ელჩი გახდა საუდის არაბეთში, იმავე დროს ომანში, იემენში, ბაჰრეინში და აზერბაიჯანში მუდმივი წარმომადგენელი ისლამური თანამშრომლობის ორგანიზაციაში. მოკლედ პრეზიდენტმა უკან გაიწვია აზერბაიჯანის
საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ინდოეთშიც, ყატარშიც, იორდანიაშიც, ასევე გენერალური კონსული დუბაიში. გადაწყვეტილების მიზეზი აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში არ განუმარტყოთ. სხვათა შორის მიუხედავად მოარული ხმებისა, რომ ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანის პრეზიდენტობის კანდიდატი ილჰამ ალიევის უმშვენიერესი მეორე ნახევანი მეჰრიბან ჰანუმი გახდებოდა, არ გამართდა აზერბაიჯანის მმართველმა პარტიამ ახალმა აზერბაიჯანმა მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე საკუთარ კანდიდატად მოქმედი პრეზიდენტი ილჰამ ალიევი წარადგინა. ამის შესახებ პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა ალი აჰმედოვმა განაცხადა, ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატი ილჰამ ალიევია, მჯერა რომ ახალგაზრდობაც შეიტანს წვრილს მის გამარჯვებაში. აღნიშნა აჰმედოვმა. აზერბაიჯანში საპრეზიდენტო არჩევნები 2018 წლის 17 ოქტომბერს ჩატარდება. კონსტიტუციაში შესული ცვლილებების თანახმად ახალ პრეზიდენტს 7 წლის ვადით აირჩევა. რეგიონის ამბებს კიდევ რომ მივყვეთ, ყაზახეთის პარლამენტი უახლოეს თვეებში ამერიკასთან შეთანხმების რატიფიცირებას მოახდენს, რითაც შეერთებული შტატების სამხედრო თვირთების ტრანზიტს საქართველოს მარშრუტს მიუერთდება. მოკლედ, ამის შესახებ წერს გამოცემა კურსივი ყაზახეთის საერთაშორისო და რეგიონალური თანამშრომლობის კვლევითი ინსტიტუტის დირექტორმა ბულათ სულთანოვმა განაცხადა და მისივე თქმით შეთანხმება პრინციპში უკვე მომზადებულია. შესაბამისად, ავღანეთში იარაღის გადაზიდვა საქართველოს პორტებიდან კასპიის ზღვისა და ყაზახეთის გავლით განხორციელდება. საქართველოს ნატოს სატრანზიტო მიზნებისთვის მისი საჰაერო სივრცის, ასევე საგზაო და სარკინიგზო ინფრასტრუქტურის გამოყენებას ხელი 2005 წლის 2 მარტს მოაწერა ხელი. სხვათა შორის შესაბამის შეთანხმება საქართველოს მაშინდელმა საგარეო საქმეთა მინისტრმა სალომე ზურაბიშვილმა და ნატოს გენერალურმა მდივანმა ябდეჰოფსჰეფერმა მოაწერეს ხელი. ალიანსის მიერ 2 მარტს გამოქვეყნებულ პრეს-რელიზში აღნიშნული იყო, რომ შეთანხმება მნიშვნელოვნად დაეხმარება ნატოს, კერძოდ საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფის ძალების საუბარია ისააფის მისიის საქმიანობას ავღანეთში. იგი საშუალებას მისცემს ნატოს და ისააფის წევრ ქვეყნებს საქართველოს გავლით მიაწოდონ საჭირო მარაგი და აღჭურვილობა თავიანთ ძალებს ავღანეთში. ამ შეთანხმების გაფორმებით საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ისააფის მისიაში და იგი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ნატოს მიერ ცოტა ხნის წინ მიღებული გადაწყვეტილებების ფონზე, რომელიც გულისხმობს ნატოს სამშვიდობო მისიის მოქმედების ზონის გაფართოებას ავღანეთის დასავლეთის მიმართულებით. ეს არის ნათქვამი პრეს-რელიზში. რაც შეეხება ისააფის ჯარებს, ავღანეთის ახალი ადმინისტრაციის უსაფრთხოების უზრუნველყოფაში ეხმარება. ისააფის მისია 2003 წლიდან ნატოს სარდლობის დაქვემდებარებაში იმყოფება. საქართველოს ამბებს რაც შეეხება დღეს სამწუხაროდ და ძალიან რეიტინგში სატრაბახო ბევრი არც არაფერი არა გვაქვს. 2018 წლის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში მდგომარეობა გაგვიუარესდა და მე-9 ადგილიდან მე-16 ადგილზე ჩამოქვეითით. ცვლილება რამდენიმე კრიტერიუმში უკან დახევამ განაპირობა, მათ შორის სამთავრობო კორუფციის, სასამართლო სისტემის, სამთავრობო ხარჯვის, საგადასახადო წნეხის, დეფიციტისა და ვალის, ბიზნესის თავისუფლების ინდექსებში გაუარესებულმა მაჩვენებელმა ჯამში 7 ადგილი დავიხიეთ უკან, მაგრამ რამდენიმე მუხში გაუმჯობესებაც ჰქონდა, ესენია სავაჭრო თავისუფლება, რაც განაპირობა ევროკავშირთან სავაჭრო ხელშეკრულება 2016 წელზე დაყრდნობით მომზადებული კვლევით, როცა ინფლაცია დაბალი იყო, დავწინაურდით მონეტარული თავისუფლების კუთხით, 2017-ში ეს მაჩვენებელი გაუარესდება იდეაში, გაუმჯობესება საკუთრების უფლებების მხრივ და პრინციპში 2005 წლიდან მოყოლებული თითქმის სულზრად დადია მოცემული კრიტერიუმი და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ ის და იმედი მაქვს რომ მომავალშიც ასე გაგრძელდება. თუ დავაკვირდებით ის კრიტერიუმები, რაც უშუალოდ მთავრობის მუშაობიდან გამომდინარეობს, ის რეალურად უარესდება, ხოლო უმჯობესდება კრიტერიუმები, რომლის გაუარესებაც რთულია. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ 2017 წელს მე-13 ადგილზე 22 ადგილიდან გადავედით, რაც უმეტესწილად მეთოდოლოგიურ ცვლილებებთან იყო დაკავშირებული და საკუთრების დაცულობის მაჩვენებლით იყო განპირობებული. კიდევ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 2006 წელს 72 ადგილზე ვიყავით კამბოჯასთან ერთად და შესაბამისად დღეს ვართ იქ, სადაც ვართ, ანუ მე-16 ადგილზე. მე-9 ადგილიდან.
აი ასე მეტი საქმე და მეტი საქმიანი მიდგომა გვჭირდება და თან სწორი მუშაობა დღეს კი აუცილებლად საქმიანი დილით უნდა დაიწყოთ, რომელიც საკმაოდ საინტერესო სტუმრებს და რესპონდენტებს გვპირდებათ. თებერვალს დილა საქმიანად BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ნიკოლოზ გოგოჭური, VRex-ის დირექტორი და მმართველი პარტნიორი ნიკოლოზ როსტომაშვილი. გიორგი ციბაძემ სასჯელო ხსრულების და პრობაციის სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. მერა ფოლადაშვილი, TVM Innovation-ის დირექტორი. ელენე ჩომახიძის სტუმარი გიგა ბათრიძე, PLC-ის პარტნიორი იქნება. იმილ ავდალიანის რუბრიკაში ძმები ზუბალაშვილების შესახებ მოგიყვებით. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. დილის მოლოგის ამ ნაწილს უკვე ანა ლაპიაშვილთან ერთად გავაგრძელებ. დილამშვიდობის გიორგი. ანა დილამშვიდობის. მისამები მაყურებელს. კახეთზე სიახლეები ჩემს გარშე ვერ ჩავდა და იმის ჩავერთე. დიდი ბრიტანეთის ტელეარხმა Channel 5-მა გადაცემა The Wine Show-ში ქართული ღვინის წარმოებას და მეღვინეობის კულტურას მიუძღვნა მთელი ეთერი. გადაცემის ჯგუფი საქართველოში გასული წლის მარტში იმყოფებოდა და შესაბამისად კახეთის რეგიონსაც ეწვნენ. გადაცემის წამყვანი სიღნაღში ღვინის კომპანია ხოხბის წრემლების მარანში იყო სტუმრად, ხო და მეღვინე ჯონ ვურდმანს შეხვდა და ღვინის დაყენების წესსაც გაეცნო. ყველაზე მნიშვნელოვანი და შემეცნებითი მოგზაურობა, რაც კი ღვინის შოუს ფარგლებში მქონია, ასე შეაფასა ტელეწამყვანმა საქართველოში ვიზიტი. გადაცემაში აღნიშნავენ, რომ საქართველოში ნატურალურ ღვინოს 8000 წელი ამზადებენ, თუმცა 1921-91 წლებში რუსეთისათვის იაფასიანი ღვინის წარმოება ხდებოდა, რამაც გარკვეულწილად გავლენაც იქონია. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ კი საქართველოს ღვინოსთან დაბრუნება დაიწყო. გადაცემა ტელეარხის ეთერში გასულ პარასკევს გავიდა და საინტერესო ამბები იყო სხვათა შორის. The Wine Show ბრიტანული ტელეკომპანია ITV-ის პროექტია, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობს გაერთიანებულ სამეფოში. და მის საზღვრებს გარეთ კიდევ კარგი ამბავი მეღვინეობიდან არის, რომ საქართველოში ანა პირველად ჩამოასხეს ღვინო, რომლის ბოთლზეც ინფორმაცია ბრაილის შრიფტით არის დატანილი. ბრაილის შრიფტიანი ეტიკეტით საფერავი ღვინის მაღაზიებში 1 თებერვლიდან იყიდება. ღვინო კომპანია ნავაზელმა ჩამოასხა. ბრაილის შრიფტით ეტიკეტის დამზადების ინიციატივა კი არასამთავრობო ორგანიზაცია მომავლის სოფელს ეკუთვნის. ნავაზელის დამფუძნებლის გურამ მეგრელიშვილის თქმით, საქართველოს პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის პირველია, სადაც ასეთი ღვინო გამოვიდა. სოფლიოში კი ბრაილის შრიფტიანი ეტიკეტით ღვინის ჩამოსხმის სულ რამდენიმე პრეცედენტი არსებობს. მომხმარებელს, რომელსაც მხედველობა შეზღუდული აქვს, ბრაილის შრიფტის საშუალებით შესაძლებლობა ექნება თავად გაეცნოს ინფორმაციას ღვინის შესახებ, როგორ არის დაყენებული, რა ჯიშის ყურძენია, სად არის მოყვანილი ჩემო ბატონო და რომელ კერძთან უნდა მიირთვათ ის. ამბობს ბატონი გურამ მეგრელიშვილი. კომპანია ნავაზელმა საწყის ეტაპზე 880 ბოთლზე დაატანა ბრაილის შრიფტი. ბოთლის ფასი დაახლოებით 19 ლარი იქნება. ესეთი კარგი ამბავი მაქვს ღვინოსთან დაკავშირებით. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოში, ქალაქ ფოთის მერმა გოჩა კურდღელიამ მისი კუთვნილი კომპანიებიდან 2017 წელს საერთო ჯამში 20.556.503 ლარის ოდენობის შემოსავალი მიიღო. მათ შორის საუბარია კომპანია კუპერ ორედან 17.179.200 ლარი, კომპანია მეტალიქს ტრანსიდან 3.325.000. მერის თანამდებობაზე მისი წლიური ხელფასი 33.000 ლარია. გოჩა კურდღელია ქალაქ ფოთის მერის თანამდებობას 2017 წლის 12 ნოემბრიდან იკავებს, მანამდე იგი ბიზნესმენი გახდა, როგორც ჩანს, იგი ამ საქმიანობას დღემდე აგრძელებს. ოფიციალურად დეკლარირებული ინფორმაციით 2017 წელს გოჩა კურდღელია შემოსავალი სხვადასხვა კომპანიებიდან 20.5 მილიონ ლარს აღემატებოდა. კერძოდ როგორც კუპერ ორეს და მეტალექს ტრანსის მეწილემ მან წლის განმავლობაში 20.504.000 ლარი მიიღო. შენ იჯექიდემურ და მიყურემე. გარდა ამისა, გოჩა კურდღელია კავკასიან მეტალს ტერმინალის დირექტორის პოზიციაზე ხელფასის სახით 39.803 ლარი, ხოლო როგორც კომპანია ტრანსმარინს ფინანსურმა მენეჯმენტმა 12.500 ლარი. ამ პოზიციებზე იგი 2017 წლის 31 ოქტომბრამდე მუშაობდა.
მაინც მან მაღალანაზღაურებადი სამსახური გაცვალა თანამდებობაზე. ფოტოს მერად კი არა Forbes-ში უნდა დაწერდე მე ამ კაცში. ნამდვილად საინტერესო გადაწყვეტილება არის მისი მხრიდან, თუმცა ეს მისი არჩევანია და შესაბამისად პასუხისმგებლობებიც განსხვავებული ჩნდება. სამეწარმეო რეესტრის მონაცემების მიხედვით დღეისთვის კურდღელია ფლობს ბიზნეს წილებს 13 საწარმოში, კუპერორეში 100%-იან წილს, ბატპორტ მეტალ სერვისში ასევე 100%-იან წილს, 30%-იანი წილი აქვს მას ჯეოსკალში, ნატურალურ კვებაში 34%, ევ-აზტრანში ასე 34%, კავკასიან მეტალს ტერმინალში 15%, მეტალექსში 3.5%, მეტალექსტრანში ასევე 3.5%, მეტალექს პლუსში კიდევ 3.5%, რაგბის კლუბი კოლხი რაინდები 25%, ნიუ-ფრი 34%, ცისარტყელა 29% და შეპესე ფაზისი პლაზა 12.5%. საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობის და კორუფციის შესახებ კანონის თანახმად კი მუნიციპალიტეტის მერს, როგორც საჯარო მოსამსახურეს, არ აქვს სამეწარმეო საქმიანობის უფლება. მას შეუძლია მხოლოდ აქციების და წილის ფლობა. იმავდროულად ის ვალდებულია, რომ საჯარო თანამდებობაზე მუშაობის პერიოდში მინდობის ხელშეკრულების საფუძველზე სხვა პირს გადასცეს სამართავად კომერციულ საწარმოში მისი კუთვნილი კაპიტალის წილი. იმედია, რომ ეს კანონი იცოდა ბატონმა მერმა და შესაბამისად ამის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება. კანონების და არსებული ნორმატიული აქტების აღსრულების საქმე კარგად რომ გვაქვს, იმიტომ ვართ იქ სადაც ვართ და საზრუნავად გვაქვს ის რაც გვაქვს. ფოთელებს უსურვებ ისეთივე შემოსავლებს, როგორც მათ არჩეულ თავკაცს აქვს ეს ქალაქი ნამდვილად იმსახურებს და იმსახურებს წლებია სხვა შემოსავლებს და განვითარებას. ამასობაში კი სხვები ფიქრობენ ტიპიურად განსხვავებულ გამოწვევებზე. Tesla-სა და SpaceX-ის დამფუძნებელი ილონ მასკი მისივე The Boring Company-ს წარმოებულ ცეცხლ მტყორცნებს სახელს უცვლის და არაცეცხლ მტყორცნს ან ტემპერატურის ამწევ მოწყობილობას დაარქმევს. ამის შესახებ მასკი Twitter-ზე წერს, როგორც ჩანს საბაჟოზე იქაც პრობლემებია, როგორც ჩანს ზოგიერთი საბაჟო სამმართველოში ციტირებ ილონ მასკს, აცხადებენ, რომ ნივთებს სახელწოდებით ცეცხლ მტყორცნი არ გაატარებენ. ამიტომ ჩვენ მათ სახელს შევუცვლით და არაცეცხლ მტყორცნს ან ტემპერატურის ამწევ მოწყობილობას დავაქვთ. წელს ილონ მასკი. ცეცხლ მტყორცნების გაყიდვა 27 იანვარს დაიწყო და რამდენიმე დღეში პროდუქციის დეფიციტის გაჩნდა. ერთი ეგზემპლარის ღირებულება თუ ავწდები დაახლოებით $500 არის. ერთი ამბავიც უნდა დავამატოს, ანა ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, ან ამ ნაწილში უფრო მეტად მგონია, რომ დავეწევით და გავუსწრებთ კიდეც მსოფლიოს, მთავარი ხომ იდეის არსებობა. პარიზის წმინდა ფრანსუა დე მოლიტორის სახელობის კათოლიკურ ტაძარში შესაძელის მისაღებად ელექტრონული მოწყობილობები განთავსდება. როგორც ჩანს, ეკლესიის ხელმძღვანელობამ თანამედროვე ტექნოლოგიებს აუღალღო და საკუთარ მრევლს შემოწირულობების გასაკეთებლად დამატებითი საშუალებად შეექმნა. პრობლემები რომ არ შეექმნა და მიზეზი რომ არ არსებობდეს. ეკლესიაში დამონტაჟდება 5 ციფრული შესაწირი, რომელზეც ადამიანები მიუთითებენ თანხას და ბარათით გადაიხდიან. მოკლედ, თითო გადახდაზე მინიმალური თანხა თან 2 ევრო იქნება, მაქსიმალური კი 10 ევრო. გადახდის შემდეგ შემოწირულებს მითითებული თანხა 1 წამში ჩამოეჭრებათ საკრედიტო ბარათიდან. ეპარქიის განცხადებით, შემოწირულობები ტაძრის საარსებო წყაროს 79%-ში ადგენს, მათგან 14%-ს კი სწორედ ხალხის კონტრიბუცია წარმოადგენს, რაც წელიწადში საშუალოდ მრევლის 1 წევრზე არის 98 ევროს ოდენობით. აი, ასეც ხდება, ვნახოთ რა იქნება ცოტა ხანში ჩვენთან, ვინც ის პრაქტიკა იქნება აქეთაც დაინერგოს. ყველაზე მაგარი იქნება წარმომიდგენია ქართული კომერციული ბანკები იქით იყოს და Mastercard და Visa რო ხოცავენ ერთმანეთს. ვისი ტერმინალები და ვისი ბარათები იქნება უფრო პრიორიტეტული. შემოსავლიან ტაძრებში როგორ დაგანთავსდებიან. ვერთ შენგვიშველე ყველა გაჭიროებას. ხო და ჩვენს რა გადაგიმალოთ და ყველაფერი ამოსავლოდნელი და ჩვენს Pirveli და BMG სხვათა შორის ნებისმიერი სცენარისთვის ვართ მზად. ამასაც გამგები იმედია გაიგებს. აი ყველა სიახლისთვის ბიზნესისა და ეკონომიკის ამბებს კი ნამდვილად დღეს ახლა გადავხედოთ. ჯანმრთელობის დაზღვევის მომსახურებას სასჯელ აღსრულების სამინისტროს თანამშრომლებს საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი გაუწევს. თიული და ხევსური მეცხვარეები გაერთიანებას და გუდის ყველის ერთობლივ წარმოებას გეგმავენ. ბარაკა ბიჭებო. მობილური ინტერნეტის მომხმარებელთა რაოდენობა ბოლო 5 წლის განმავლობაში გაორმაგდა, რასაც ვერ ვიტყვი ხარისხზე ინტერნეტის. ესეთი ამბებია. მე საკმარისზე მეტი გამომივიდა საუბარი და კიდევ ერთ ამბავსაც გეტყვით, რომ მიმდინარე წელს
102 აუდიტორული შემოწმება მოხდება. გენერალური აუდიტორი გეგმებზე საუბრისას გამოყოფს, რომ ფინანსური აუდიტის ნაწილში 25 აუდიტის დასკვნა აქვთ, აუდიტორული დასკვნა აქვთ, რომლის შედეგად ბიუჯეტის დაფარვის მაჩვენებლის 5%-ით გაზრდა იქნება შესაძლებელი, ანუ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის დაახლოებით 86%-ს მოიცავენ, რაც თავისთავად მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. დაგეგმილ სიახლეებს შორის არის მთლიანად საჯარო სექტორში შეწყიდვების საკითხის შესწავლა, ეგრეთ წოდებული ჰორიზონტალური აუდიტი ჩატარდება და ასევე მოხდება ავტოპარკის აუდიტირებაც. აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ პრაქტიკულად ორმაგდება ეფექტიანობის აუდიტიც, მეოქებიშვილის უწყების სიახლეები და არა მხოლოდ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. საქართველოს მელიორაცია ვერ უზრუნველყოფს საირიგაციო მომსახურების საიმედო და თანაბარ მიწოდებას აბონენტებისათვის ამ დასკვნას სახელმწიფო აუდიტის სამსახური აქვეყნებს. სამსახურში მიიჩნევენ, რომ საირიგაციო მომსახურების ხარისხის ზრდის და წყლის პროდუქტიულად განაწილების ნაწილში სისტემური თვალსაზრისით არაფერი გაუმჯობესებულა. პირველი ანგარიში აუდიტმა 2014 წელს გამოაქვეყნა და როგორც აუდიტის დასკვნაშია ნათქვამი, არსებულ მდგომარეობას შემდეგი გარემოებები განაპირობებს. კომპანიას არ აქვს შემუშავებული მეთოდი, რომლის მიხედვითაც და გაანაწილოს სარწყავი წყალი ნაკვეთებს შორის. განსაკუთრებით ეს პრობლემას ქმნის ზაფხულში, როდესაც წყალზე მოთხოვნა პიკს აღწევს. ასევე სუსტია კომპანიის მიერ წყლის გამანაწილებელი ტექნიკური საშუალებების კონტროლი. 2012-17 წლებში საირიგაციო და სამელიორაციო სისტემის აღდგენა რეაბილიტაციისათვის სახელმწიფოს მიერ 282 მილიონ ლარზე მეტია ინვესტირებული. ჯანმრთელობის დაზღვევის მომსახურება საშუალო ახსრულების სამინისტროს თანამშრომლებს საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი გაუწევს. სამინისტრომ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. ამ ხელშეკრულების მიხედვით კი სამედიცინო დაზღვევის ინდივიდუალურ პაკეტს მიიღებს 3388 თანამშრომელი და სამინისტროს 1650 სავალდებულო მოსამსახურე. ტექნიკური დოკუმენტაციის მიხედვით შედგენილი მომსახურება 85%-იან სადაზღვევო პაკეტს მოიცავს, 15%-ით გაუმჯობესების შემთხვევაში კი თანამშრომელი თანხას თავად დაამატებს. ხელშეკრულება ერთწლიანია და მისი ჯამური ღირებულება 1,760,730 ლარს უტოლდება. კომისია ინტერნეტის ხარისხის კონტროლის სისტემის შესყიდვის ტენდერს ჩაშლილად აცხადებს. მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ინტერნეტ მომსახურების ხარისხის შემოწმების მიზნით ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონის და ნორმატიული აქტების შესახებ საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ ინტერნეტ მომსახურების მიწოდების ხარისხის განსაზღვრის და შემოწმების წესის დამტკიცების შესახებ მუშაობა დაიწყო. კომისიის მიერ გამოცხადებულ ტენდერთან დაკავშირებით გაჩნდა კითხვები, რომელიც უნდა აღინიშნოს, რომ მხოლოდ ტექნიკური სახის იყო და სატენდერო დოკუმენტის არსებით ნაწილთან კავშირი არ ჰქონდა. ამ ტექნიკური შეცდომის გამო კი კომუნიკაციების კომისია ტენდერს ჩაშლილად აცხადებს, გამომდინარე იქიდან, რომ კომუნიკაციების კომისია ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე ორგანოა და მაქსიმალურად ღია დაწარმოებს თავის საქმიანობას, საჭიროდ მიიჩნევენ თუნდაც ტექნიკური შეცდომის გამო ინტერნეტის ხარისხის კონტროლის სისტემის შესყიდვა ჩაშალონ, რადგან არავის ამ პროცესთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ დარჩეს, განმარტავენ თავად კომისიაში. საქართველოს სამხმარებლო ბაზრის და იმპორტირებული სურსათის უვნებლობის სტანდარტების დაცვის მიზნით კი საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ცვლილებები შევიდა კანონში. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ვეტერინარული სასაზღვრო საკარანტინო კონტროლის განხორციელების წესის მოქმედი რედაქციით დაავადების აკრძალული და არასასურველი ნივთიერებების, პათოგენების, მომწავლელი ნივთიერებების და სხვა პათოლოგიური ცვლილებების აღმოჩენის მიზნით საზღვარზე ლაბორატორიული ანალიზისათვის ნიმუშის აღება ხორციელდება. თუმცა, სანამ ლაბორატორიული ანალიზი დასრულდება, საქონლის მფლობელს შეუძლია, რომ საქონლის მიმოქცევაში გაშვების უფლება ჰქონდეს. თავისუფალ მიმოქცევაში გაშვებული საეჭვო წარმომავლობის სურსათი კი რთულად მიკვლევადია. შესაბამისად, საფრთხე ექმნება ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. სწორედ აქედან გამომდინარე, მთავრობის დადგენილების მიხედვით ფიზიკური შემოწმებისას განისაზღვრა კონკრეტული სახეობის პროდუქციის შეჩერების პროცედურები. საქონლის მფლობელს კი ეკისრება ვალდებულება, რომ ლაბორატორიული ანალიზის დასრულებამდე საქონელი განათავსოს საბაჟო საწყობში სხვა საქონლისაგან განსალკევებით.
მთიული და ხევსური მეცხვარეები გაერთიანებას და გუდის ყოლის ერთობლივად წარმოებას აპირებენ. უტაწიკლაურის ინფორმაციით მას ამჟამად ფარაში 1300 სული ცხვარი ხავს, მაგრამ ნოემბრიდან დოლის შემდეგ რომელიც მარტამდე გაგრძელდება 3 თვეში, ცხვრის სულადობა მიაღწევს 2200. მისი თქმით, თვეში საშუალოდ 1 ტონა ყველის დამზადებას მოახერხებენ, რომელსაც თბილისში ბაზარში და სუპერმარკეტებში გაყიდიან. კილოგრამის ფასი კი 15 ლარიდან დაიწყება. იმის შესაბამისად, თუ ბაზარზე რა მოთხოვნა იქნება. ფერმერები საომავლოდ ყველის შეფუთვას და ბრენდირებასაც აპირებენ, თუმცა ამაში მთავრობის ჩართულობის საჭიროებას ხედავენ. სამეგრელოში, გურიაში და იმერეთში მოყვანილი ბიოთხილი შვეიცარულმა ექსპორტიორმა კომპანია ანკა ფეარ ტრეიდმა და პაკა ეიჯიმ შეიზღიდეს და ფერმერებს კილოგრამ თხილში საბაზრო ფასთან შედარებით 8%-ით მეტი თანხა გადაუხადეს. კომპანიები ქართულ ფერმერებთან ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაციის ელკანასა და შვეიცარული დონორი ორგანიზაციის HAKS ეპერის მიერ დაფინანსებული პროექტის თხილის სამართლიანი ვაჭრობისა და ბიოწარმოების ჯაჭვის აწყობა მცირე ფერმერებისათვის საქართველოში ფარგლებში ურთიერთობენ, რომელიც 2013 წლიდან ხორციელდება. ელკანას წარმომადგენელმა BMG-სთან განაცხადა, რომ პროექტის მიზანია ბიო და სამართლიანი ვაჭრობის საწარმოო ჯაჭვის განვითარების ხელშეწყობა, მცირე ფერმერების სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებში მობილიზებით და გადამამუშავებელ და ექსპორტიორ კომპანიებთან დაკავშირებით, ასევე პროექტში ჩართული კოოპერატივების და ფერმერების შესაძლებლობის გაძლიერების სწავლების გზით. სამოქალაქო თვითმფრინავების ნაწილების მწარმოებელი ქარხნის თანამედროვე მანქანადანადგარებით აღჭურვის პროცესი დაიწყო. ამერიკაში შეკვეთილი წარმოების პროცესის ყველაზე მნიშვნელოვანი დანადგარები საქართველოში მიმდინარე კვირაში უნდა ჩამოვიდეს. ქარხნისთვის უმაღლესი სტანდარტის მქონე ტექნიკური მოწყობილობა 2 ავტოკლავი ელბით საიკლონის კვალიფიციურმა სპეციალისტებმა შეარჩიეს. თვითმფრინავების ნაწილების მწარმოებელი ქარხნის მშენებლობას კი საფუძველი საპარტნიორო ფონდმა ისრაელის კომპანია ელბით საიკლონთან ერთად ჩაუყარა. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 85 მილიონი ამერიკული დოლარია. ქართული ენის და ლიტერატურის, ისტორიის და სამოქალაქო განათლების მე-9-12 კლასების სახელმძღვანელოების შინაარსში ხარვეზებია. სასკოლო წიგნებში რელიგიური და ეთნიკური მრავალფეროვნების ასახვის კვლევა ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტმა ჩაატარა. ამ კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ სახელმძღვანელოებში შეტანილ ტექსტებში არის ქსენოფობიური ჩანაწერები. ტექსტებში გაშარჟებულია ეთნიკური ჯგუფები, რაც სტერეოტიპების გამყარებას უწყობს ხელს. ადგილი აქვს ასევე კონკრეტული ჯგუფებისათვის ეთნიკურ ან რელიგიურ საფუძველზე ნაკოლოვანების მიწერას, გაიგივებულია ეთნოსიც და რელიგიაც. ძალადობის სცენები კრიტიკული კომენტარის გარეშე აღწერილი. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს რეკომენდაციები მიეცა ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის კვლევის ავტორები ურჩევენ სამინისტროს სახელმძღვანელოების გრიფირების წესში შევიდეს ახალი მოთხოვნა, რომ შინაარსი ითვალისწინებდეს ტოლერანტობის პრინციპებს, სრულფასო უნდა დასახავდეს მრავალფეროვნებას, ეთნიკურად და რელიგიურად ნეიტრალური უნდა იყოს სახელმძღვანელო, სამეცნიერო ენით აღწერდეს მოვლენებს. რეკომენდაციების მიხედვით კი გამომცემლებმა ავტორებმა გრიფირების საექსპერტო ჯგუფებმა სახელმძღვანელოების მომზადების პროცესში უნდა ითანამშრომლონ სახალხო დამცველთან არსებულ რელიგიურ და ეთნიკურ საბჭოებთან. მობილური ინტერნეტის მომხმარებელთა რაოდენობა კი ბოლო 5 წლის განმავლობაში გაორმაგებულია. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით 2017 წლის ბოლოსთვის მობილური ინტერნეტით 2.229.000 აბონენტი სარგებლობდა, მაშინ როცა 5 წლის წინ ეს მაჩვენებელი ორჯერ ნაკლები იყო. წლის დასაწყისთან შედარებით კი აბონენტების რაოდენობა 13%-ით არის გაზრდილი. ყველაზე მეტი 911.000 მომხმარებელი მაგდის ყავს, მეორე პოზიციაზე 803.000 მომხმარებლით ჯეოსელია და მესამე ადგილს 513.000 აბონენტით ბილაინი იკავებს. ინტერნეტ ტრაფიკის გაორმაგებული მოცულობაც უნდა აღინიშნოს, 2017 წლის განმავლობაში აბონენტებმა 60 მილიონი ტერაბაიტი მოცულობის ინტერნეტი მოიხმარეს, მაშინ როცა 2016-ში ეს მაჩვენებელი 30 მილიონი ტერაბაიტი იყო. მოკლე ტექსტური შეტყობინებების ეგრეთ წოდებული მესიჯების პოპულარობა კი თანდათან იკლებს. ამ სერვისით სულ უფრო ნაკლები აბონენტი სარგებლობს. კომუნიკაციების კომისიის მონაცემებით, მაგალითისათვის 2017 წლის დეკემბერში აბონენტებმა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 100 მილიონით ნაკლები მოკლე ტექსტური შეტყობინება გააგზავნეს, ჯამში 297 მილიონი, რაც 24%-იან კლებას ნიშნავს, თუ კი წლების დინამიკას გადავხედავთ. კლება ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვან მაჩვენებელს დაგვიდებს. კერძოდ
და 2017 წლის განმავლობაში აბონენტებმა ჯამში 4 მილიარდ 93 მილიონი SMS-ი გააგზავნეს. ეს კი 4 წლის წინანდელ მოცულობას 36%-ით ჩამორჩება. 2013 წელს აბონენტების მიერ გაგზავნილმა მესიჯებმა 5 მილიარდ 572 მილიონი ერთეული შეადგინა. გასულ წელს კი მილიარდ ნახევრით ნაკლები. 2017 წლის დეკემბერში ელექტრომობილების მიერ მოხმარებულმა ელექტროენერგიამ 10025 კილოვატი შეადგინა, მაშინ როცა იმავე წლის იანვარში ეს მონაცემი სულ რაღაც 239 კილოვატი იყო. შესაბამისად, გამოდის, რომ შარშან ელექტრომობილების მიერ დენის მოხმარება 54-ჯერ არის გაზრდილი, თუმცა ეს მხოლოდ საქართველოს მასშტაბებს არ ეხება. ამის შესახებ ინფორმაცია კომპანია e-space-მა გაავრცელა, რომელიც საქართველოში ელექტრომობილების დამტენ სადგურებს ამონტაჟებს. კომპანიამ დამტენების დამონტაჟება 2016 წლის ნოემბერში დაიწყო და ამ დროისთვის მათი რაოდენობა 40 აღწევს. ახლა ალბათ იმის თულა დაიწყება, რამდენი დოლარის ან ლარის ელექტროენერგია მოიხმარეს ელექტრომობილებმა და ნახოთ როგორ გაგრძელდება ამასთან დაკავშირებით მსჯელობა, მაგრამ სანამ ლარსა და დოლარს დააკონვერტირებდეთ, იქამდე უნდა გავიგოთ რა ხდება სავალუტო ბაზარზე. გასული კვირა ეროვნულმა ვალუტამ დოლართან მიმართებაში თეთრზე მეტით გაიმყარა, ასე ვთქვათ, პოზიციები. ოფიციალური კურსით დოლარი ლართან მიმართებაში 2 ლარი და 46 თეთრია, თუმცა ქუჩაში სავალუტო ბაზარი რამდენიმე ძირითადად ვთქვათ ლოკაციაზე გადამცვლელ პუნქტებში 2 და 44-ზე 2 და 45-ზეც მიანიშნებს. გაუფასურდა ევროც ლართან მიმართებაში და იგი 3 ლარი და 7 თეთრი. ღირს 1 თეთრიანი გაუფასურება არის ლირასთან მიმართებაში, 65 თეთრი ღირს და დღევანდელი მონაცემებით ფუნტ სტერლინგის მსურველებმა კვლავ 3 ლარი და 50 თეთრი უნდა მოიმარჯვონ. ამასობაში ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების 2017 წლის მეოთხე კვარტალის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. საანგარიშო პერიოდში 5 ყველაზე მომგებიანი ბანკის წმინდა მოგებამ ჯამში 776 მილიონ 863 ლარი შეადგინა. მთლიანად საბანკო სექტორის მოგება კი 869 მილიონ 700 ლარი იყო. ანგარიშგების მიხედვით ყველაზე მეტი მოგება საქართველოს ბანკმა მიიღო, რომლის წმინდა მოგება 371 მილიონ 745-ია. ხოლო ბანკის მიერ გადახდილმა მოგების გადასახადმა 32 მილიონ 859,600 ლარი შეადგინა. 606 ლარი. საქართველოს ბანკს მოყვება TBC ბანკი, რომელმაც საანგარიშო პერიოდში 295,663 ლარის ოდენობის წმინდა მოგება მიიღო, მოგების გადასახადის სახით კი 32 მილიონ 229,000 ლარი გადაიხადა სახელმწიფო ბიუჯეტში. 52 მილიონიანი წმინდა მოგებით ჩამონათვალში მესამე ადგილზე არის ლიბერტი ბანკი, ხოლო მეოთხე და მეხუთე ადგილებს რეიტინგში ქართული ბანკი და VTB ბანკი იკავებენ. შესაბამისად მათმა წმინდა მოგებამ გასულ წლის მონაცემებით 36 მილიონ 817,000 ქართული ბანკის შემთხვევაში და 20 მილიონ 258,000 VTB ბანკის შემთხვევაში შეადგინა. უფრო დეტალური ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით ცხადია BMG-ზე ნახავთ. მანამდე კი ამინდის პროგნოზი და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. დღეს თითქმის მთელ საქართველოში იწვიმებს, მოგვიანებით შეგატყობინებთ უკვე ქალაქების მიხედვით ტემპერატურულ მაჩვენებლებსაც, თუმცა საერთო ჯამში უნდა აღინიშნოს, რომ გარემოს ეროვნული სააგენტო როგორც ვატყობინებს, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც. დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში კი იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს, ზოგან დასავლეთის
მიმართულების ქარი იქროლებს, რო გამოშვებით ძლიერადაც. როგორც გითხარით, წვიმა მოსალოდნელი და სოხუმიც არ იქნება გამონაკლისი, არც ბათუმი და ორივე შემთხვევაში 12 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ტემპერატურა მაქსიმუმ. ქობულეთში ციწვიმებზე 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ანალოგიური ამინდი იქნება ფოთში, ქუთაისში იწვიმებზე 10 გრადუსი იქნება, ზუგდიდში ციწვიმებზე 11 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ, ისევე როგორც ოზურგეთში. ოიში წვიმა ანავარაუდები და 6 გრადუსი, გორში 11 გრადუსი იქნება და აქაც იწვიმებს, ცხინვალში 10 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ და წვიმა ანავარაუდები, მარნეულში კი უნალექოდ ჩაივლის უმეტესად დღე და მაქსიმალური ტემპერატურა 13 გრადუსი იქნება. რუსთავშიც არ ველოდებით, ნალექს და 14 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში იწვიმებს და 7 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიაში კი მოთოვს და -3 გრადუსია ნავარაუდები. ახალქალაქშიც თოვლია მოსალოდნელი, ოღონდ ამ შემთხვევაში 2 გრადუსი სითბო იქნება, სტეფანწმინდაშიც მოთოვს და აქაც სითბო იქნება 3 გრადუსი, თელავში კი თლად 14 გრადუსია ნავარაუდები და უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და დრო გამოშვებით ძლიერად. ჰაერის ტემპერატურა კი 12 გრადუსი იქნება. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, გავდივართ რეკლამაზე და შემდგომ უკვე ვიწყებთ მასპინძლობას და სხვადასხვა თემების წარმოდგენას თქვენთვის. შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში BMG-ის გუნდი საქმიანი დილით იქნება წარმოდგენილი. რეკლამის დროა ტელეპიროზე. VRex-ი Google-ის top 50 სტარტაპის სიაშია მოხვედრილი. შედეგის შესაბამისად 14 თებერვალს ისინი სან-ფრანცისკოში გამოფენაზე ადგილსაც მოიპოვებენ. ინოვაციების მექაში მოხვედრა მარტივი სულაც არ ყოფილა და ამისთვის 1000 კონკურსანტს შორის 50,000-ში მოხვედრა იყო სულ მინიმუმ საჭირო. რაც წარადგენენ VRex-დან გამოფენაზე, ამას საქმიანი დილის მაყურებელი ჩვენი სტუდიიდან მოისმენს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოფენასაც დავესწრებით ნაწილობრივ. ნიკოლოზ გოგოჭურს VRex-ის დირექტორს და ნიკოლოზ როსტომაშვილს VRex-ის მართულ პარტნიორს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით. მადლობა. მარტივია, ორივეს ნიკოლოზს. იმართა. კიდევ პრინციპი შეერჩიეთ კადრები. სივის რო ვიბარებ, სახელი უნდა იყოს ნიკოლოზ. მაგარია. ანუ სივიში ტყუილი მოსვლა თუ ნიკოლოზ ჩავწერეთ. ესეთი კონკურენციის პირობებში, როცა კონკურენტების რაოდენობა 1000 იყო, 50 საუკეთესოში და მექაში. თლად შუაგულში ყველაფრისას. მოგილოცავთ კიდევ ერთხელ, ულოცავ ამ კომპანიას, ბევრჯერ გვისაუბრია ამ თემაზე და ნიკა რითია გამორჩეული ეს წარმატება და ცოტა მეტი 14 თებერვლის ღონისძიებაზე ცხადია და მე უკვე სხვა თემებზეც გადავედით. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშნა, რომ მართლა აქ მოხვდით ჩვენ და ბევრ კონკურსებში მიგვიღე მონაწილეობა და რაღაც ვიმარჯვებთ ხშირად კარგია ეს, თუმცა ამ კონკურსში, რომელიც მართლა მექაში არის და Google-ი არის თვითონ და მათი ეს ანალიტიკოსები არიან აი ამ სტარტაპების გამომკვლევები, შემრჩევები, ეს არის ძალიან დიდი რამ. ჩვენ თვითონ პრინციპში არ მოველოდით ამას და რაღაც უცებ ეს მეილი რომ მივიღეთ, ძალიან გახარებულები ვიყავით და გაოცებულები ვიყავით. თვითონ ღონისძიების სპეციფიკა არის ესეთი, Google-ი არჩევს სტარტაპებს, რომლებზეც ამბობს, რომ მე ვთვლი, რომ აი ეს 50 სტარტაპი არის ძალიან პერსპექტიული. და მთელი ამ სტარტაპების ცხოვრების, აი არსებობის პერიოდში ეს Google-ი უდგას უკვე მათ თავისი, ასე ვთქვათ, ავტორიტეტით, რომ აი ინვესტორებთან, დანარჩენ საზოგადოებასთან, რომ მე ვამბობ, რომ ესენი არიან ძალიან კარგი და მე ვამბობ, რომ ესენი სწორ საქმეს აკეთებენ, ასე ვთქვათ. არის თუ არა ეს უკვე ერთგვარად აღიარება? რა თქმა უნდა არის. და მეორე მხრივ გამოწვევა იმისათვის, რომ გაამართლო რეალურად ასეთი გვერდში დგომა და ის სტანდარტები, რომელსაც თუნდაც Google-ი ამ შემთხვევაში თავის მომხმარებელს თავაზობს. რითი იყავით წარმოდგენილები უფრო კონკრეტულად, რა შეარჩია Google-მა, რასაც გვერდში დაუდგება ამ დროისათვის. პრინციპში დაახლოებით კი შემიძლია. ანუ გამოწვევაც არის, ანუ ფსონები ზოგადად ყველა მიმართულებით აწეული არის ჩვენი კომპანიისთვის ახლა, ანუ როგორც პასუხისგებლობის, ასევე ვთქვათ აღიარების კუთხით, ხო? რა იყო წარმოდგენილი? წარმოდგენილი იყო ის, რაც მთელ მსოფლიოში ახლა ვირტუალური რეალობის სამყაროში არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ბიზნესში გამოყენების кейსი. ანუ ყველამ ვიცით, რომ ვირტუალური რეალობა ძალიან კარგი რაღაცაა, ძალიან სასიამოვნოა, ადამიანი არ მეგულება, ვისაც ნუ აი ძალიან რაღაც არ მოეწონოს.
მაგრამ როგორ გამოვიყენოთ ვირტუალური რეალობა იმისთვის, რომ ფული გააკეთოს, ხო, როგორ გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ვიღაცისთვის მხოლოდ ტექნიკის შეფასება, ეს იყო მთლიანად кейსი, როგორც ესეთი. ანუ ჩვენი სტარტაპი ფოკუსირდება ზუსტად მაგაზე, რომ როგორ გამოვიყენოთ ტექნოლოგია იმისთვის, რომ ტურიზმის ინდუსტრია წინ წავწიოთ და განმავითაროთ, ხო? და როგორ იყენებს თქვენ? და ვიყენებთ როგორ? ამ მომენტისთვის ჩვენ გვაქვს სპეციალური მოწყობილობა, გვაქვს გადაღებული 360 გრადუსიან ფორმატში მთელი საქართველოს ტურისტული პოტენციალი, გვაქვს გაკეთებული ინტერაქტიული გამოცდილებები. მთელი საქართველო ნამდვილად? კი, ну, ყოველ შემთხვევაში ცდომილების გათვალისწინებით, 100-ზე მეტი მიმართულება არის გადაღებული და წელს ვაგრძელებთ კიდე. და არის ამ მოწყობილობაში ჩატვირთული ეს ინტერაქტიულ რეჟიმში ვირტუალური რეალობის გამოცდილებები და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დისტანციურად განიცადოს რა როგორი არის საქართველოში მოგზაურობა და დაინტერესების შემთხვევაში შეუკვეთოს ტურიზმი, ხო? და ამ მომენტისთვის საქართველოს მთავრობის ბევრი ორგანიზაცია, ბევრი სააგენტო იყენებს ამას ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. აი ეს кейსი, ეს მთლიანად ეს ბიზნეს მოდელი იყო წარდგენილი იქ და პრინციპში იქ გასაუბრებისას თქვეს, რომ ასეთი кейსი ჩვენ ჯერ არ შეხვედრია. ანუ თქვენ იდეაში კომპანიებისთვის აკეთებთ ამას თუ ინდივიდუალური მომხმარებელსაც შეიძლება ჰქონდეს და გათვლა გაქვთ, რომ ინდივიდუალურად შეიძლება დაინტერესდეს ადამიანი. ჩვენ მუშაობთ კომპანიებისთვის და სახელმწიფო პირველ რიგში სახელმწიფო თვის ვაკეთებთ ამ გადაწყვეტილებებს და კომპანიებისთვის. ეტაპებად არის დაყოფილი ჩვენი ბიზნეს მოდელის განვითარება. პირველი არის B2G მოდელი, მერე წავალთ B2B მოდელზე და ბოლოს უკვე ჩვეულებრივად, როცა პენეტრაცია გაიზრდება და ყველას ექნება ვირტუალური რეალობის სათვალე, უკვე გადავალთ ინდივიდუალურ. განვითარების შემდეგი ეტაპი რა შეიძლება იყოს გარდა სამხმარებლო ბაზრის ზრდისა და რეალურად სეგმენტისა, რომელსაც თქვენ ახლა ემსახურებით, რამდენად შეიძლება რომ შეიცვალოს თვითონ ეს მოწყობილობა ან ის კონტენტი, რომელსაც თქვენ შესთავაზებთ. აი ნახეთ ახლა ჩვენ кейსი ვახსენეთ, ხომ? ანუ кейსი დღეს არის ესეთი. ხვალ ხდება გახსნა უფლისციხეში, აი ესეთი სპეციალური სტენდის, რომლის საშუალებითაც ჩვენ სრულფასოვნად შეგიძლიათ განიცადოთ, აათვალიერო, მიიღო ინფორმაცია უფლისციხის შესახებ. ამ იკეთებ ამ ვირტუალურ რეალობის სათვალეს და ანუ ეს იქ ხარ. გესაუბრება, ენებს ირჩევ, იქ ხარ ყველა გადადიხარ, გადმოდიხარ, ანუ თან რო გესაუბრება ეს გიდი რო აი თქვა ეს მოყავთ მაგალითი უფლისციხის ხვალინდელი კი ბატონო ხო ეს არის მაგალითი ხო ანუ შეიქმნა ასეთი სტენდი იქვე ჩვენ თანხმდებით იმაზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან რომ ჩვენ სხვა ძეგლებზეც გავაკეთებთ ამას ეს არის ძალიან სერიოზული кейსი რომელიც მართლა მსოფლიო დონის არის და ძალიან საამაყოა ის რომ სახელმწიფო სტრუქტურამ გამოიჩინა მოქნილობა, გამოიჩინა რაღაც ეს შორის უჭრეტელობა და ესეთ кейს ჩაავლო ხელი და გაკეთდა. რა თქმა უნდა, ბიუროკრატიული რაღაც პროცედურების გათვალისწინებით მაინც მოხერხდა ის, რომ სოფლიოში პირველი кейსი ასეთი გამოყენების ვირტუალური რეალობის და ასეთი მიმართულებით, რომ შიშომა პირს შეუძლია მასიურად მივიდეს იქ და სრულფასოვნად განიცადოს და დაათვალიეროს ეს ის მოწყობილობა რომ შეიძლება ხუთიანი, იმიტომ რომ დავანახოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს. ანუ განვითარებაზე რომ საუბრობდით, ხო? ეს არის განვითარება. ის რაც მეკითხეთ, ის სტენდი სპეციალური რომ გაკეთებულია, ეს კადრებშიც გამოჩნდება. ეს არის სტენდი, მაგრამ აი განვითარება ხდება როგორი რომ VRex იწყებს ესეთი დაშლა აწყობა ძალიან მარტივი ესეთი მოწყობილობის გაკეთებას, რომელიც აი ესე იშლება, შიგნით ტელეფონი იდება და Android-ი უნდა იყოს აუცილებლად. ამ მომენტისთვის ჯობია Android-ი იყოს. მაგრამ ძალიან ცოტა ხანში ჩვენ Apple-ის პლატფორმასაც დავასაპორტებთ. აი ასეთი მოწყობილობა გადაგეთება, როცა ადამიანი ამას იკეთებს, ხო? აი ეს აღმოჩნდება ჩათვალეთ საქართველოში. იგივე კონტენტია ეს ათვალიერებს და თქვა მოეწონა ეს ადგილი, ხო? შეხედავს ერთ ღილაკს, რომლის მიხედვითაც ანუ უკვე ეთერშია პრინციპში. კი. ხო, აი ახლა მე ათვალიერებს ვაშლოვანის გადასახედი არის მაგალითად მზის შესვლა არის გადაღებული ეს დაცული ტერიტორიების ეროვნული სააგენტოსთვის გამოფენისთვის ვიღებდით მაშინ. აქედან შეუძლია ადამიანს შეუქმნას ტურიზმი. ამ ნაწილს ბიზნესრეთ რო შევხედოთ ამ ნაწილს თუ ამ პლატფორმას გამოიყენებს ადამიანი, ანუ ყველა ტერიტორია ერთდროულად გაიყიდება თქვენს გეგმაში როგორ არის თუ ეს იქნება პაკეტებით, რომ ვთქვათ ყველაზე ვთქვათ ტოპ 5, ტოპ 10, ტოპ 50 მთელი პაკეტი, მთელი საქართველოს ნახვა და ასე შემდეგ. აი ამ ნაწილს როგორ უყურებთ? ამ მომენტისთვის არის როგორ აი მაგალითად წეგან კადრები იყო მადრიდის გამოფენის, ხო? ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ასევე ჩვენი
ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი არის ამ მომენტისთვის და თანამშრომლობთ და მადრიდის გამოფენაზე საერთაშორისოზე რომ წავიღეთ ჩვენ სტენდი, ხო, წინასწარ შევთანხმდით იმ სტენდში რა კონტენტი უნდა იყოს. ტურიზმის ადმინისტრაციამ აირჩია, რომ ამ გამოფენისთვის მე მჭირდება ეს 10 ლოკაცია და ეს ჩატვირთე. და ასე არის ამ მომენტისთვის რა, ანუ ჩვენი კასტომერი, ჩვენი დამკვეთი, ასე ვთქვათ, ირჩევს ყოველ კონკრეტულ მომენტში რა უნდა იყოს ჩატვირთული. მაგრამ საბოლოო ჯამში განვითარების შემდეგ ფაზაში როცა გადავალთ, ჩვენ ვუმიზნებთ იქითკენ, რომ ნებისმიერმა ადამიანმა თვითონ აირჩიოს მის კონკრეტულ დივაისში რა უნდა ჩანდეს. ნუ აი მე მქონდეს რეალურად. თლიანად საქართველოს იქ ამ თლიანად და აი ჩემით იმას ვქნა მე რა შენით ჩვენ უცხო ბიზნეს მოდელზე აბსოლუტურად გეთანხმებით რა. გამომდინარე იქიდან რომ დღეს კარგია, ცუდია, რეალობაა რომ სახელმწიფო არის ყველაზე მსხვილი დამკვეთი ამ შემთხვევაში და ბიზნეს მოდელის თვალსაზრისით თქვენი გნებავთ სტრატეგია და გნებავთ ტაქტიკა აბსოლუტურად სწორია. როცა იქნება კერძო სექტორის საიმისოდ მზად რომ არ ვიცი მე მიბაძოს თუ შესაბამისი ფონდებიც გამოუჩნდეს იმ თამამ გადაწყვეტილებებს რაც ცალკეულ სახელმწიფო სააგენტოებს ახასიათებს რა ვიცი ბარაქალა მაგათ. ნიკა, ცოტა მეტი მითხარი შემოპირებთან დაკავშირებით. ეს თემა რაღაცა ჩამჩა და თან ვეღარ განვავრცებ. ანუ როგორც მოგახსენებთ, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო პროექტია ეს, რომ ჩვენ გავაკეთეთ სპეციალური სტენდი, რომელიც დგას უფლისციხის ცენტრში. მაგრამ ეს ხო არ არის, ანუ ბოლო ლოკაცია, პირიქით ამით იწყება. ამით იწყება. ასევე ისიც იქ არის დაგეგმილი, რომ იმის გავს მოწყობილობებზე ადაპტირებული აპლიკაციები გამოვიდეს, სადაც უკვე ადგილზე მისვლაც აღარ იქნება საჭირო და აქედანვე დაათვალიერებ, სახლიდანვე დაათვალიერებ. ანუ გეგმაში არის ის, რომ ჩვენ ყველა ადამიანს მივცეთ საშუალება სრულფასოვნად ემოციების დონეზე, არა მარტო ინფორმაციის დონეზე, აი გააღიქვან ის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც მეცაც გეტყვით, ხა მე მაგალითად ხანდახან არ ვარ ხასიათზე, ხა ამ ძეგლის თავიდან ბოლომდე დათვალიერების ვარძია, მაგალითად ხა უზარმაზარი ძეგლია, იქ შეიძლება არ გინდა ამდენი სიარული, ხო? რაღაცას დაათვალიერებ, რაღაცას ამით შემთხვევაში ვცხოვრობთ ადამიანებზე, რომლებსაც შეიძლება სურვილი აქვს, მაგრამ შესაძლებლობა არ აქვს ფიზიკურად. იმიტომ რომ ვისაც შესაძლებლობა არ აქვს, მათთვის გაკეთდა. თუმცა ამის გამოყენება ყველა შეუძლია. ხმით მხარდაჭერა, ანუ ბიდის მომსახურება როგორ ხდება ეს ინტეგრირებული ის და აი თან რო ელაპარაკება მაგალითად. ან როგორც ირჩევ ჩვეულებრივად აუდიოგიდი რაც ფუნქციონირებს უფლისციხის ტერიტორიაზე, იგივე აუდიოგიდი გესმის ამ ვირტუალურ რეალობაშიც და ზუსტად იგივე ადგილას რომ მოხდები, იგივე გესმის. მაგრამ უკეთესი ან თქვათ თუ ართ ჩვენ ადგილას, სადაც აი თქვა კესონებიან დარბაზში ვართ, ხო? გვეუბნება რომ თქვენ ხართ ახლა კესონებიან დარბაზში და ანუ ამას გვიყვება ხო რა არის ეს კესონები და ასე შემდეგ. ამ კესონებიან დარბაზს როცა მიყვება, ასევე აქ ვიზუალური ეფექტები შემოდის, რომ აი შემოისმევა ხაზი, რომ აი ეს არის კესონებიან დარბაზი. შენ რო რასაც გელაპარაკებ, ადამიანი ხელით მიგანიშნებს, თქვათ, როდესაც რაღაცის ანახავად ხარ, აბსოლუტურად შემოტანილია გრაფიკული ვიზუალური ეფექტები რა. რა ლოკაციები და დესტინაციები გაიზარდოს. ასევე ჩვენ ახლა მაგალითად გვინის სააგენტოსთან ერთად მუშაობთ აპლიკაციაზე, რომელიც საქართველოს იქნებოდა ეგ ზედ აი ღვინის ტურიზმთან დაკავშირებით. კი ბატონო, ბორდოსთვის მომზადდა ერთი საბაზისო აპლიკაცია, რომელიც ახლა ღვინის სააგენტოს და საკპატენტის მიერ იყო ესეთი მხარდაჭერილი და ამ მომენტისთვის ერთი სტენდი დგას ღვინის სააგენტოში, რომელშიც ჩატვირთულია ეს აპლიკაცია და ანუ გეგმაში არის ამ წლის მანძილზე განვითარება ამ აპლიკაციის ადგილწარმოშობების შესახებ და ანუ ყველამ რო გაიგოს. ნიკა 14-ში რა შემადგენლობა იქნებით შტატებში? ეს ნიკა გეტყვი. 14-ში VRex-ის მხრიდან მივდივარ მე, ასევე მიდიან სტარტაპების ასოციაციის წარმომადგენლები და ასევე ორი სტარტაპი მივდივართ კიდე, ხო, სხვები რა, უბრალოდ ანუ ჩვენი პრინციპით მოქმედებთ, ერთი თუ შევიდა, რამდენიმე უნდა შეყვეს. უბრალოდ ამ შემთხვევაში ლოკომოტივი ხარ. კი, ანუ ჩვენ მე რო გავედი და რო გვექნება საშუალება, გავაკეთოთ იქიდან ჩართვა. სიამოვნებით. ტექნოლოგიები
BMG-ს და VRex გიждდებიან და შესაბამისად ტელეფონებით ჩართვები გვიყვანს. კი, სიამოვნებით. წინასწარ კიდე წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ. დიდი მადლობა მოსვლისთვის. ნიკა გოგოჭურს VRex-ის VRex-ის უკაცრავად დირექტორს და ნიკოლოზ როსტომაშვილს. ნიკას შედარებით იცნობ, დღეს უბრალოდ სათვალის გარეშე არის, მაგრამ მის ახალი იმისაც შეეგუეთ და რასთავარი არ დაივიწყოთ მთავარი იმიჯი, რომელიც წერან ყველას გვეკეთა და მოგვიხდა. იგი VRex-ის მართველი პარტნიორი და დამფუძნებელი გახლავთ. ჩვენ ახლა კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს, რომელსაც ამ აპლიკაციების თემას გავაგრძელებთ, რომელიც Forbes-ის სამიზნედ იქცა თებერვალში. აპლიკაცია, რომელიც დიდი ქალაქებისთვის დიდ მონაცემებს აგროვებს და რომელიც ვარაუდობენ, რომ ურბანულ საცობებს დაამარცხებს. ორი ისრაელელი ანტრეპრენიორის მიერ შექმნილი აპლიკაცია 78 ქვეყანაში უკვე ხელმისაწვდომი. თუმცა წინ კიდევ უფრო დიდი გეგმები და გამოწვევებია. Move-ის შესახებ მეტი დეტალი მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. აპლიკაცია, რომელიც ურბანულ საცობებს დაამარცხებს, საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობას მარტივსა და სასიამოვნოს გახდის და მოქალაქეებში უმანქანოდ გადაადგილების სურვილს წაახალისებს. ეს Move-ია, რომელიც გვპირდება, რომ დიდ ქალაქებში ცხოვრებას ასატანს გახდის. აპლიკაცია ოპტიმალური სამანქანო მარშრუტების განსაზღვრის მიზნით თავის მომხმარებელს გზაზე მიხვება. ადგილმდებარეობის მონაცემებისა და ახლო-მახლო მდებარე მომხმარებელთა მონაცემების კომბინირებას ახდენს და მის საფუძველზე ორ პუნქტს შორის ყველაზე ეფექტიან საჯარო ტრანზიტის პროგნოზირებას აკეთებს. შედეგად Move-ი მსოფლიოში ყველაზე ხშირად ჩამოტვირთული ტრანზიტის აპლიკაციად იქცა და სულ რაღაც 5 წელიწადში 100 მილიონი მომხმარებელი მოიპოვა. Move-ი 44 ენაზე 78 ქვეყანაშია ხელმისაწვდომი და სამსახურში მიმავალი თუ იქიდან მომავალი მგზავრი 1500 ქალაქში. ლექსინგტონითა და ლონდონით დაწყებული ჰანოით დამთავრებული სწორედ მისი მეტად არიან. გზავრთა უმეტესობამ არ იცის ზუსტად როდის მოვა მათი ავტობუსი, რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, თუ როგორ დაუკავშირდება ეს ავტობუსი სხვა ტრანზიტულ სერვისს, ან როდის შეიძლება ფეხით ან ველოსიპედით სიარული უფრო სწრაფი გამოდგეს. ანუ ურბანული მობილობა გლობალური პრობლემაა, ხოლო Move-ის ტრანზიტულ მონაცემებს შესწევს ძალას აგრძნობლად გაუმჯობესოს ჩვენი ქალაქების ცხოვრების ხარისხი. Move-ის პოტენციალი რეალურ დროში მიმდინარე სატრანზიტო ინფორმაციის მონეტიზირებას უკავშირდება. ეს ინფორმაცია კი ყოველდღიურად გენერირებულ 500 მილიონზე მეტ ცალკეულ მონაცემს მოიცავს. სამომავლოდ Move-მა უნდა დაამტკიცოს, რომ შეუძლია ეს მონაცემები ფულად აქციოს. კომპანიის თქმით, მონეტიზებას SS-ზე აიწყებენ და შემოსავალს არ ამხელენ, რომელიც Forbes-ის შეფასებით კვლავ უმნიშვნელოა. თუმცა აპლიკაცია შესწევს ძალას აგრძნობლად გაუმჯობესოს ჩვენი ქალაქების ცხოვრების ხარისხი. სამომხმარებლო საქონლის და მომსახურების ფასების დონე 6% გაიზარდა. 2017 წლის დეკემბერში საქართველოს ნაერთი ბიუჯეტიდან დეფიციტურად 740 მილიონი ლარია დახარჯული. 2017 წელს საქართველოს რკინიგზამ 2016 წელთან შედარებით 10%-ით ნაკლები ტვირთი გადაზიდა. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით იანვარში სამომხმარებლო საქონლის და მომსახურების ფასების დონე 6% არის გაზრდილი. წლიურმა ინფლაციამ კი ანუ 12 თვის განმავლობაში ზრდამ შეადგინა 4.3%, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო 1 წელიწადში სამომხმარებლო პროდუქცია 4.3%-ით გაძვირდა. 2010 წელთან შედარებით ფასები 28%-ით არის გაზრდილი. იანვარში ფასების ზრდა ძირითადად სურსათის თამბაქოს გაძვირებამ და კომუნალური გადასახადების ზრდამ განაპირობა. ბოლო 1 წელიწადში ყველაზე მეტად ალკოჰოლური სასმელების და თამბაქოს ფასები გაიზარდა 11.9%-ით. ტრანსპორტის ფასები 6.6%-ით არის გაზრდილი, სურსათის და უალკოჰოლო სასმელების ფასები კი 4.7%-ით. ჯანმრთელობის დაცვის ფასი კი 6.4%-ით გაიზარდა. ტანსაცმელი და ფეხსაცმელი 2.7%-ით გაიზარდა.
2017 წლის დეკემბერში საქართველოს ნაერთი ბიუჯეტიდან დეფიციტურად 740 მილიონი ლარია დახარჯული. იანვარ-ნოემბერში დეფიციტური ხარჯვა სულ 478 მილიონ ლარს უტოლდებოდა, ანუ მხოლოდ დეკემბრის თვეში დეფიციტმა 272 მილიონი ლარით მეტი შეადგინა, ვიდრე წლის პირველ 11 თვეში. 740 მილიონიანი დეფიციტი განაპირობა იმან, რომ მიმდინარე შემოსავლებს 157 მილიონი ლარით გადააჭარბა. 273 მილიონი ლარი შეადგინა არაფინანსური აქტივების წმინდა დაფინანსებამ, ხოლო ფინანსური აქტივების წმინდა ზრდამ 311 მილიონი ლარი დააფიქსირა. 740 მილიონი ლარის დეფიციტი კი ასე დაფინანსდა 114 მილიონი ლარი სახელმწიფო ვალის აღებით, 626 მილიონი ლარი ბიუჯეტის ნაშთზე არსებული თანხის გამოყენებით დაიფარა. დეფიციტური ხარჯვა განსაკუთრებით მაღალი დეკემბრის მეორე ნახევარში იყო, რამაც ლარის კურსის დაცემასაც შეუწყო გარკვეულწილად ხელი. 2017 წლის ბიუჯეტის წლიურმა დეფიციტმა კი 1,200 მილიონი ლარი შეადგინა ჯამში. 2017 წელს საქართველოს რკინიგზამ 10,672,568 ტონა ტვირთი გადაზიდა, რაც 2016 წლის მაჩვენებელზე 1,900,166 ტონით, ანუ 10%-ით ნაკლებია. გასულ წელს განსაკუთრებით ტრანზიტული ტვირთების მოცულობა შემცირდა და თუკი 2016 წელს მათი რაოდენობა 6,193,027 ტონა იყო, გასულ წელს 4,976,434 ტონამდეა შემცირებული. გადაზიდული ნედლი ნავთობის და ნავთობპროდუქტების რაოდენობა გასულ წელს 2016-თან შედარებით თითქმის მილიონი ტონით შემცირდა და დაახლოებით 4,347,000 ტონა შეადგენდა. შემცირდა მარცვლეულის და მარცვლეულის პროდუქტების გადაზიდვის მაჩვენებელიც და 302,277 ტონას გაუტოლდა. ნაცვლად 458,128 ტონისა. თითქმის მილიონი ტონით არის შემცირებული რკინისა და მანგანუმის მადანის გადაზიდვის მაჩვენებელიც და 462,000 ტონას უტოლდება. გადაზიდული ფერადი ლითონების მადნების რაოდენობამ კი 507,325 ტონა შეადგინა, რაც თითქმის 13,000 ტონით გაზრდილი მაჩვენებელია. გაზრდილია ქიმიური და მინერალური სასუქების გადაზიდვის მაჩვენებელი და წლიურად 565,912 ტონა დაფიქსირდა. გასულ წელს საქართველოს რკინიგზამ 41,392 კონტეინერი გადაზიდა ჯამში. Zara Home კი თბილისის მოლში გაიხსნა, სადაც სახლის აქსესუარების და დიზაინის მაღაზია იქნება. მაღაზიაში მისულ მომხმარებელს ადგილზე სხვადასხვა სახეობის ისეთი პროდუქციის ნახვა შეიძლება, როგორიც არის მაგალითად ჭურჭელი, თეთრეული და განსხვავებული დიზაინის სახლის აქსესუარები. მაღაზიის გახსნის დეტალები კი ვნახოთ სიუჟეტში. მოდური ბრენდი Zara ქართულ მომხმარებელს ახალ შესაძლებლობებს თავაზობს, რომლის ფარგლებშიც თბილისი მოლში დღეიდან დახვეწილი დიზაინის საყოფაცხოვრებო ნივთების მაღაზია Zara Home გაიხსნა. სახლისთვის საჭირო აქსესუარების დიდი არჩევანი, მაღაზიის განსხვავებული ინტერიერი და სტილი, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით 70-ზე მეტ ქვეყანაშია ცნობილი. როგორც მსოფლიოში, ისე თბილისშიც Zara Home ქართველ მომხმარებლებს ყოველ წელს უახლესი მოდური ტენდენციების ორ კოლექციას შესთავაზებს, ხოლო განახლებული პროდუქციის ნახვა ადგილზე კვირაში ორჯერ იქნება შესაძლებელი. Zara Home is the sister brand of Zara. Zara Home არის Zara-ს შვილობილი კომპანია, როგორც თქვენ იცით, Zara არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოდური ბრენდი. Zara Home კი არის ფოკუსირებული სახლის აქსესუარებზე. ჩვენ Zara გავხსენით საქართველოში 6 წლის წინ, რის შემდეგაც ქართველი მომხმარებლებისგან Zara Home-ის პროდუქციაზეც იყო მოთხოვნა. ჩვენ გაგებით მოვეკიდეთ ამ საკითხს და დიდი მოთხოვნის შემდეგ გავხსენით ისიც. Zara Home დაინტერესებულ პირებს ერთ სივრცეში ისეთ პროდუქციას შესთავაზებს, როგორიცაა თეთრეული, ჭურჭელი, ავეჯი ან თუნდაც თანამედროვე დიზაინის სახლის დეკორაციები, რომლებიც ყველანაირი ტიპის მომხმარებლების სურვილებს დააკმაყოფილებს. ძალიან მიხარია, რომ საქართველოშიც არის Zara Home, რადგანაც უკვე ყველა ქართულ მომხმარებელს შეიძლება მაღაზიაში მოსვლა, ახალი კოლექციის ნახვა, რადგან Zara Home ანახლებს კოლექციას წელიწადში ორჯერ, ყოველთვის ითვალისწინებენ ტენდენციებს და
ყოველთვის ფასი საკმაოდ მისაღები ფასი არის. აქედან გამომდინარე შეგიძლია რომ სახლში ყოველთვის გადაახალისო შენი ინტერიერი. უპირველესად მინდა მოვილოცო ქართულ მომხმარებელს, რომ საკმაოდ კარგი სიახლეა ზარაჰომის გახსნა საქართველოში, იმიტომ რომ არის ძალიან ხარისხიანი და ხელმისაწვდომი, მოდი ესე ვთქვათ, საქონელი, ძალიან ლამაზი, მრავალფეროვანი, ძალიან მიხარია გახსნა და ვიქნები ხშირი სტუმარი. ზარაჰომი ინდიტექს ჯგუფში შემავალი ბრენდია, რომელიც მსოფლიოს თავის პროდუქციას 2003 წლიდან სთავაზობს და ამ ეტაპზე ბაზარზე 500-ზე მეტი მაღაზიითაა წარმოდგენილი. ყოველ პროდუქტზე დიზაინერების საერთაშორისო გუნდი მუშაობს, რომლებიც ყოველდღიურად ცდილობენ მომხმარებლებს თბილ გარემოსთან ერთად უახლესი მოდური სტანდარტებით შესთავაზონ. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში სამშენებლო კომპანია ნოვა ბერი ანდრეას ფონდს ესტუმრა და ისინი სხვადასხვა სახის პროდუქციითაც მოამარაგა. ნოვას წარმომადგენლების თქმით, კომპანიისთვის მსგავსი აქტივობა უცხო არ არის და მომავალში კიდევ ბევრი საინტერესო იგეგმება. კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე ბერი ანდრეას ფონდში განსხვავებულად დაიწყო. ტრადიცია კომპანია ნოვასგან არც ამჯერად დარღვეულა და ბავშვების გასახალისებლად საჩუქრებიც მომზადდა. საჭირო პროდუქტების სასაჩუქრად მომზადებით სამშენებლო მასალების კომპანია მსოფლიო მასშტაბით აღნიშნად კიბოსთან ბრძოლის დღეს შეუერთდა. კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა დღეს და შევეცადეთ რომ ბავშვებისთვის ხიარული განწყობა შეგვექმნა. ჩვენ კალენდარში ძალიან ბევრი დღეა მონიშნული, რომელსაც ბერი ანდრეას ფონდთან ერთად გავატარებთ. საჭიროების ორგანიზაციას მოვაწოდეთ პროდუქტები და მინდა გითხრათ რომ ეს დღე არ არის დღე, როდესაც რაღაც უნდა უთანაბროთ ერთმანეთს. ჩვენ ვფიქრობთ რომ წმენით და ერთმანეთის გვერდში დგომით ბევრად უფრო გავახალისებთ ამ ბავშვებს. აქ მყოფი ბავშვებისთვის კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ბერი ანდრეას ფონდი 18 წლამდე სიმსივნით დაავადებულ ბავშვებს ეხმარება. ფონდი ბავშვთა მკურნალობას, მათ რეაბილიტაციას და სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებას უზრუნველყოფს. 4 თებერვალი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ მათ პარალელურად მათ გვერდით არიან ბავშვები, ადამიანები, რომლებსაც სჭირდებათ დახმარება და ისინი არიან ონკოლოგიური სენით დაავადებულები. რაც შეეხება კომპანია ნოვას, ეს არის ჩვენი უერთგულესი მეგობარი კომპანია, ძალიან დიდი ხანი არის, ძალიან მთელი გულით, სულით და სიყვარულით ზრუნავენ ჩემს შეხვედრა ბოლო არ არის კომპანია ნოვასთვის სოციალური პასუხისმგებლობა ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია, რომლის ფარგლებშიც მისი წარმომადგენლები ბერი ანდრეას ფონდის ხშირი სტუმრები არიან. მალე მასპინძლობასაც შეითავსებენ. კომპანია ნოვას ინიცირებით გაზაფხულზე ბედნიერების სახლის მშენებლობა დაიწყება. საჭირო აღსრულების სამინისტრო ბიზნეს სექტორს ძალიან საინტერესო წინადადებას შესთავაზებს. ძალიან მალე პენტენციურ დაწესებულებებში საწარმოების გახსნის წინადადებით სულ მალე მიმართავენ. ამასთან ამ შემთხვევაში ბიზნეს სუბიექტებს, რომლებიც პენტენციურ დაწესებულებებში საწარმოების გახსნიან, ექნებათ შესაძლებლობა, რომ შეღავათები დაუწესდეთ. ამ შეღავათების დაწესებაზე საჭირო აღსრულების სამინისტროს და პრობაციის სამინისტრო იმ ინიციატივის ფარგლებში მუშაობენ, რომლითაც მსჯავრდებულები პენტენციურ დაწესებულებებში დასაქმდებიან, დასაქმების შესაბამისად კი დარჩენილი სასჯელი ვადა შეუმცირდება. გიორგი ციბაძესთან საჭირო აღსრულების და პრობაციის სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილესთან ვისაუბრებთ ამ პროექტის შესახებ უფრო ცვლად და მეტ ინფორმაციასაც მივიღებთ. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. საინტერესო თემაა ჩვენთვის, ბიზნესის თემაც არის და მეორე მხრივ კვეთაა თქვენ სამინისტროსთან. ვიდრე გადავალ გეგმებზე, რომელზეც ვიცი რომ ჯერჯერობით მინდის მუშაობა, პაკეტური თვალსაზრისით, ანუ ბიზნესის ენაზე რო ვისაუბროთ, ჯერ კონკრეტიკა შესათავაზებელი ბიზნესისთვის არ არის. სამინისტროსთან და ასევე საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება მიდის მაგ კუთხით, რაღაც მაქსიმალურად ისეთი პროექტი შევიდეს, რომ თავიდანვე კარგად შევიდეს. ანუ ამის გამოცდილება რეალურად საზღვარგარეთ არის კი, მაგრამ საქართველოში ეს პირველი იქნება უპრეცედენტო გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენი მინისტრის, ანუ ბატონი კახიკაყიშვილი დაინტერესებული არის და მისი პირველი ამოცანა არის პატიმართა რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია ამ კუთხით. და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ყველა პროექტი დაინერგოს, რაც რის საშუალებითაც პატიმრები დასაქმდებიან. ჩვენ გვაქვს მიმდინარე პროექტები და არის რაღაცა ისეთი მონახაზი ჯერაც, რაზეც ჯერჯერობით თავიდან ბოლომდე ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ჯერ შემუშავების პროცესში არის, როგორც მოგახსენეთ, შემიძლია ვთქვა მიმდინარე პროექტებზე, რაც ხდება ახლა ამ ეტაპზე და ანუ შედეგი რა გვინდა რომ მივიღოთ, ანუ გააჩნია გასაგებია რომ მუშაობა მიმდინარეობს და რაღაცა ეტაპები უნდა გაიაროს ამ ყველაფერმა, მაგრამ
საბოლოო შედეგი ეს მაინც თუ შეგვიძლია რომ თქვა რა გვინდა რომ შედეგი არის ჩვენთვის დასაქმებული პატიმარი არის ცოდნა მიღებული ასე ვთქვათ დატრენინგებული პატიმარი, რომელიც შეისწავლის სხვადასხვა პროფესიას და ერთ-ერთი ასევე დიდი ინიციატივა, რომელიც მუშავდება კანონპროექტის ფარგლებში, არის სასჯელის ვადის სანაცვლოდ დასაქმება პატიმრის, ანუ ის რომ პატიმარი იმუშავებს და ამის საფუძველზე რაღაც ვადა შეუმცირდება, ანუ მაგ კუთხითაც მიდის აქტიური მუშაობა, სხვადასხვა საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება და ჩვენი იურიდიული სამსახური აქტიურად მუშაობს ამ კანონპროექტს. ეს დასაქმება არნიშნავს, რომ პროდუქტი, რომელსაც პატიმრები საკუთარი მუშაობით შექმნიან, არ იქნება მხოლოდ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში გავრცელებული რეალურად ბიზნესი პროდუქტს გავრცელებს ბიზნესის კუთხით ცოტა რთულია ბიზნესის შემოყვანა სასჯელ პენიტენციურ სისტემაში, იმიტომ რომ რაღაც გარანტიები ჭირდება ბიზნესი შეკრული წრეა, ასე რომ ვთქვათ, ანუ შეზღუდული არის პროდუქციის დამზადების ან გაყიდვის არეალი, ან რაღაც ლგოტები ჭირდება, ასე რომ ვთქვათ, ბიზნესს რომ საწარმო გახსნას დაწესებულებაში. ამიტომ ფინანსთა სამინისტროსთან ერთად საშეღავათო პოლიტიკით, ანუ საგადასახადო კუთხით საშეღავათო პოლიტიკაზე მიდის აქტიური მუშაობა, რომ რაღაც შეღავათები ქონდეს და დაინტერესება ქონდეს ბიზნესს საწარმოების გახსნის დაწესებულებაში და ამავდროულად დრო არ დავკარგოთ მიდის პატიმრების გადამზადება, რათა უკვე კვალიფიციური კადრები დახვდნენ და პირდაპირ დაასაქმონ. თუმცა ამასობაში უკვე არის სამი მიკროსაწარმო. სამი მიკროსაწარმო. რა სტატუსით არიან, გიორგი, როგორ გაჩნდნენ, ასე ვთქვათ, სისტემაში, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, იმ კანონპროექტის ნაწილი ესენი არ არიან, რომელზეც ახლა მუშაობს სამინისტრო. სამინისტრომ მთავრობას მიმართა გამარტივებული შესყიდვის კუთხით კანონით, ანუ გამოსული არის ჩვენზე შეღავათიანი შესყიდვის მექანიზმი, როდესაც პატიმარი მუშაობს დაწესებულებაში არსებულ საწარმოში, მისგან სასჯელ აღსრულების სამინისტროს და ასევე პრობაციას შეუძლია პირდაპირ წესით შეისყიდოს ესა თუ ის დამზადებული პროდუქცია, რომელიც მის ინტერესებში ჩდება. თუ ის არის დამზადებული სისტემაში? აუცილებლად უნდა იყოს დამზადებული სისტემაში, ანუ ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ მაგ კუთხით მიდის მუშაობა, იმიტომ რომ არ შეიზღუდოს თქვა სხვა გარეთ საწარმოები, საკმაოდ დიდი კონკურენცია, თუმცა კონკურენტულ ბაზარზე ხდება ამ კომპანიების შერჩევა, ანუ შემოდიან ეს კომპანიები თავიდან რა თქმა უნდა მომართვი და შემდეგ აუქციონი ტარდება ელექტრონული, სადაც ესა თუ ის კომპანია თავისი ინვესტიცია გეგმებით იმარჯვებს ჩვენგან მიერ გამოცხადებულ კონკურსში, დებს ინვესტიციას, აშენებს საწარმოებს, ასაქმებს პატიმრებს და შემდეგ იმ პროდუქციას, რომელსაც საწარმოებს ჩვენ დაწესებულების ტერიტორიაზე, ამას ჩვენ ყიდულობთ პირდაპირ. ასეთი საწარმოები არის, თქო, სამი ტიპის საწარმო არის. ერთი არის სამკერვალო, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია ჯერ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში არსებობდა, დაატრენინგეს ჩვენი ქალბატონები და რუსთავში არის, დიახ, მეხუთე დაწესებულებაში, ანუ მე ციფრებით შემილია გითხრათ ეს ასევე საჯარო არის, იმიტომ რომ ხელშეკრულებები იტვირთება შესყიდვების ბაზაში. ანუ 2016 წელს მაგალითად 61,000-ის ხელშეკრულება გაუფორმდა, სადაც ბალიშები და ბალიშპირები შეკერეს ქალბატონებმა. 2017-ში 227,000 ლარის ხელშეკრულება დაიდო უკვე ზეწრებზე და ბალიშისპირებზე. 2018-ში აქტიურად მიდის მოლაპარაკებები, ან ჩვენ კი შეგვიძლია პირდაპირ შესყიდვა, მაგრამ ყოველთვის არსებობს რაღაც შეზღუდვები, რომ გარეთ კონკურენცია არ შეიზღუდოს, ასე რომ ჯერჯერობით ბაზრის კვლევის ეტაპზე არის, ბაზრის კვლევაში თუ გამოვლინდა, რომ კონკურენტული ფასი ექნება და საბაზრო ფასი და არ გადააჭარბებს გარეთ არსებულ ფასებს, მაგ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გაუფორმოთ ხელშეკრულება ამ საწარმოს და დაახლოებით 32 პატიმარი არის დასაქმებული, როგორც ვიცი, ამ საწარმოში კერძოდ. დანარჩენ ორზე, ანუ ერთი არის პროფილი, მეორე საწარმოში არის პურის გამოცხობა, საცხობი არის, რომელიც რეალურად დაახლოებით 10,000 პურს აცხობს. დღეში ის კომპანია, რომელიც შემოვიდა 300,000 ლარის ინვესტიცია ჩადო, აშენა საწარმოები და მოახდინა ამ ყველაფრის აღჭურვა. და დასაქმებული ყავს დაახლოებით 30 პატიმარი თუ სწორად მახსოვს. ანუ ეს პატიმართა რაოდენობა საკმარისია იმისთვის, რომ მთლიანად დაწესებულის ტერიტორიაზე ბრალდებულები დაუკმაყოფილონ მოთხოვნები უზრუნველყოფილი იყვნენ პურის მიმართულებით და ასევე ჩვენი ჯარი და სპეცდანიშნულების რაზმიც იგივე პურს თქვენი სისტემის, ხო, თქვენი სისტემის. აქაც თქვენ მომარაგება რომ მომხდარიყო, გამარტივებული შესყიდვის გამარტივებული შესყიდვის წესით მოხდა, რომელზეც ყოველთვიურად ბაზრის კვლევა მიმდინარეობს შესაბამისად. კანონით?
შესყიდვა იყო, ანუ ადრე იყო ეს კვების კომპონენტი ჩადებული, თუმცა ვინაიდან ბიზნეს სექტორიდან წამოვიდა ინიციატივები, რომ პურის საწარმოები შეიძლებოდა შეექმნა და შეიძლებოდა საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჩაედო იმ კომპანიას იმისთვის, რომ დაგვესაქმებინა პატიმრები და მომხდარიყო მათი რესოციალიზაცია, რეაბილიტაცია გარემოში. ამისთვის ჩვენმა მინისტრმა გადადგა ის ნაბიჯი, რომ გამიჯნა ეს ორი თემა ერთმანეთისგან, ანუ კვება დარჩა ცალკე და პურისთვის გამოვიდა ცალკე, შეიქმნა ცალკე საწარმო, სადაც ეს პატიმრები დასაქმებულები არიან. თუმცა შეიძლება იგივე მოხდეს მომავალში რაღაც სხვადასხვა კვების კომპონენტებზე. მესამე საწარმო ძირითადად ამზადებს ავეჯს და პატარ-პატარა საქმეებს ვაძლევთ, ცოტა მასშტაბური იმდენად არ არის, ვინაიდან ისეთი მოთხოვნა არ არის. აქ არის სამინისტროს ან პერსპექტივა არა, აქ არის სახელმწიფო წიდის ფლობელი კომპანია, რომელსაც დასაქმებული ყავს პრობაციონერები და ანუ პატიმრები. რამდენად არის შესაძლებლობა თუ ხედავთ რაღაც განვითარების რაღაც ეტაპზე იმ შესაძლებლობას, რომ თავად პატიმრების მიერ იყოს შექმნილი საწარმო და ბიზნესი, როგორც ესეთი, თუ მათ იქიდან გამომდინარე ეზღუდებათ გარკვეული ფინანსური საქმიანობა და გარკვეული ადმინისტრირების თქვა შესაძლებლობები. ამ კუთხითაც ჩვენმა მინისტრმა უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო და არსებობს ახლა ჩვენ შევქმნით ონლაინ მაღაზია, სადაც ფინანსთა სამინისტროს მხარდაჭერით ასევე გამარტივებული წესით პატიმრებმა მოიპოვეს მიკრობიზნეს სტატუსი ჩვენი სოციალური მუშაკების დახმარებით. ახლა დაახლოებით 60 პატიმარი არის ამ საქმიანობით დასაქმებული და თავიანთ ხელნაკეთ ნივთებს ყიდიან ელექტრონული ვებგვერდის საშუალებით. ასევე ევროკავშირის პროექტის დახმარებით ჩვენ გვაქვს ვთქვათ მინანქრის საამქრო, კერამიკის საამქროები, ასევე ტყავზე მუშაობენ, ასევე მე-16 დაწესებულებაში აქტიურად მიმდინარეობს კულინარიის კურსების სწავლება, სადაც ბატონი მანუელი არის მთავარი შეფოვარი და იქ ასწავლის და საკმაოდ დატრენინგებული ხალხი არის მაგ კუთხით, ასე რომ ან შიგნით თუ მოხდა რაღაც ისეთი პროექტი, რომ საჭმლის გაკეთება მოუნდება თუ სხვა ამ ცოდნას გამოიყენებენ, მზად არიან ჩვენი პატიმრები ამ კუთხით დასაქმების მიმართულებით. დაახლოებით როდესაც გეკმევთ, რომ პროექტი, რომელზეც ჩვენ თავში დავიწყოთ საუბარი, ბოლოში გავიდეს და რეალურად შედგეს. ყველაფერი წელს უნდა მოხდეს. დაგეგმილი იყო საგაზაფხულო სესიაზე და ჩვენი იურიდიული დეპარტამენტი უკეთესად გაგცემთ მაგაზე პასუხს, ანუ რამდენად დააჩქარებს, თუმცა ჩემი აზრია, რომ მაინც ეს არის არა, ეს არის სუფთა საუბრის თემა ფინანსთა სამინისტროსთან, იმიტომ რომ შეღავათების გარეშე, რაზეც გიორგიც საუბრობდა, ანუ შეღავათების კი არა, ფორმის გარეშე, ანუ რას თავაზობ რეალურად ბიზნესი რას მიიღებს, რომ შენ იყო წინასწარ კონსულტაციები ბიზნესთან, აი მათგან რა გზავნილები მოდის, რა შემთხვევაში იქნებოდნენ დაინტერესებულები ასეთი წინადადების მიღების. სავარაუდოდ იყო რაღაც გადაწყვეტილებას ხელმძღვანელობა ისე ვერ მიიღებს, თუ ნიადაგი ჯერ არ შეაფასა. ანუ ბიზნესთანაც არის მოლაპარაკებები, ამავდროულად ფინანსთა სამინისტროსთან მიდის ის მოლაპარაკებები, ანუ ჩვენთვის მთავარი არის ორი მიმართულება ამ კუთხით, რომ შემცირდეს რისკი, ან მაღალი რისკის პატიმრები დაინტერესდნენ, რომ წამოვიდნენ დაბალი რისკისკენ, რათა მოხდეს შემდგომ მათ რეაბილიტაცია და ამ რეაბილიტაციის და დასაქმების შემდეგ შემცირდეს მათი პენიტენციურ დაწესებულებაში ყოფნის ვადა და ამითი ძირითადად არის დატვირთვა ის, რომ ჩვენ ვებრძვით იმ კრიმინალურ სუბკულტურას, რომელიც თქვათ კრძალავს ამ მუშაობას და მაქსიმალურად მიმართული არის აბსოლუტურად სხვა გზისკენ. ეს იყო მცდელობა, ეს ბოლო კითხვა. იყო ჩემს მცდელობა იმის პასუხის მიღების, აი დაახლოებით რანაირი შეღავათები შეიძლება იყოს დაწესებულები. როგორი პროპორციით შეუცირდებათ თქვათ ალბათებზე იქნება ლაპარაკი, ძალიან მალე გაიგებთ ამ ყველაფერს. ისა გეულოდებით ისევე ეთერში თქვენს კოლეგებს გიორგი ციბაძეს მადლობა საჯარო აღზრდულების და პრობაციის სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს. ჩვენ ახლა გავართ მოკლე პაუზაზე და უნდა დაგველოდოთ, რადგან სულ რამდენიმე წუთში ელენე ჩომახიძის და BLC-ის ერთობლივი რუბრიკა იწყება. გიგა ბათლიძე იქნება ჩვენი სტუმარი, საკმაოდ საინტერესო თემით, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საჭირო როტო. არა მხოლოდ საქმის წარმოების კუთხით, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის როგორც რეიტინგებში პოზიციონირების და სხვა მიმართულებით, მოკლედ გაკოტრების თემაზე ვისაუბრებთ და ძალიან საფუძვლიანადაც დროებით მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
მინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით და სამართლის რუბრიკით ელენე ჩომახიძესთან რა თქმა უნდა ჩვენს პარტნიორებთან ბილოსისთან ერთად დილა მშვიდობის ელენე დღევანდელ რუბრიკაში გადახდისუუნარობის საქმის წარმოებაზე და იგეგმა ეთერი რა მიმართულებებს ირჩევს სტუმართან ერთად სასაუბროთ რამდენიმე წამის გვექნება შესაძლებლობა რომ გავეცნოთ ამ ყველაფერს ანა იუსტიციის სამინისტროს სხვა უწყებებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად გადახდისუუნარობის საქმის წარმოების შესახებ სრულიად ახალ კანონს წერს. Როგორი იქნება გადახდისუუნარობის საქმის წარმოების შესახებ საბოლოო კანონპროექტი, ჯერჯერობით ეს ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში უცნობია, თუმცა იუსტიციის სამინისტრის მოადგილემ საქმის კურსთან საუბარში გასული წლის ნოემბერში იმ ძირითად ცვლილებებზე ისაუბრა, რაზეც ახალი კანონი გავრცელდება. Როგორც მიხეილ სარჯველაძე განმარტავდა, კანონის მთავარი დანიშნულება ფინანსური სიძნელეების მქონე სტრუქტურების დახმარება იქნება, როგორც რეაბილიტაციის, ისე გაკოტრების საქმის წარმოების მიმართულებით. ასევე ახალი კანონი გადახედავს გადახდისუუნარობის საქმის წარმოების პროცესში ჩართული სუბიექტების უფლება-მოვალეობებსაც, რომ მათი ინტერესების დაკმაყოფილება სხვა მონაწილეებისთვის ზიანის მიყენების გარეშე მოხდეს. საკმაოდ აქტუალური და საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია როგორც კერძო სექტორისთვის, ასევე პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ თითოეული ადამიანისთვის. ასე რომ ამ თემაზე სასაუბროთ ახლა ჩვენთან ერთად იქნება ცხადია ჩვენი პარტნიორი კომპანია, იურიდიული კომპანია BLC-ის პარტნიორი გიგაბატ მოგესალმებით ბატონო გიგა, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ბატონი გიგა გადახდისუუნარობის სამუშაო ჯგუფის რეფორმის სამუშაო ჯგუფის წევრიც გახლავთ, ასე რომ ორმაგაც საინტერესო და მნიშვნელოვანი ახლა თქვენთან საუბარი ბატონო გიგა. მოდით დავიწყოთ თავად აღნიშნული მიმართულების, რაც შეეხება გადახდისუუნარობას და მოწესრიგებული გადახდისუუნარობის ეკონომიკური მნიშვნელობის შესახებ. რა შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ეს მიმართულება ჩვენი ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა შესაძლებლობა რომ მომეცა რომ ვისაუბრებ ამ თემაზე, ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მოკლე შესავალი დავიწყებ, ანუ ზოგადად საინვესტიციო გარემოსთან კავშირში, როდესაც საუბარი ეხება ინვესტირებას, ანუ ეს არის პროექტის საწყისი ეტაპი, გადახდისუუნარობა თითქოს და არ გამოიყურება როგორც მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი შემდგომი ეკონომიკური მოწესრიგებისთვის. ეს რატომ? იმიტომ რომ როგორც წესი ინვესტირების, ასე ვთქვათ, პროექტების წამოწყების ეტაპზე ხალხი არ ფიქრობს გადახდისუუნარობაზე, გაკოტრებაზე და ფინანსურ სიძნელეებზე. თუმცა რეალობაში ეს ასე ვთქვათ მოწესრიგებული გადახდისუუნარობის სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის და არა მხოლოდ იმისათვის, რომ ვთქვათ კონკრეტულ კომპანიებს დავეხმაროთ და ორი ძირითადი მიმართულებაა რატომ. ერთი მოწესრიგებული სისტემის გარეშე შეუძლებელია რეაბილიტაცია უნარიანი საწარმოების გაჯანსაღება, ანუ შეიძლება მათ კონდეთ გაჯანსაღების უნარი, ანუ ბიზნესი როგორც ასეთი არის მომგებიანი, თუმცა კონკრეტულ მომენტში ფინანსურ სიძნელეებს გადახდას. შეიძლება რაღაც ბიზნეს გადაწყვეტილებების გამო, მაგალითად, ზედმეტად დაიტვირთა მითი რა ქვია, ფინანსური ვალდებულებებით და მისი მიმდინარე შემოსავალი არ აკმაყოფილებს. თუმცა ზოგადად ბიზნესი ჯანსაღია და შეუძლია გადარჩენა რესტრუქტურიზაციის პირობებში. მაგრამ როდესაც ველაპარაკებით ბევრ კრედიტორს ერთად, ამისთვის გვჭირდება ინსტრუმენტი. ეს რაც შეეხება გაჯანსაღებას რეაბილიტაციის გზით, რომელზეც რეფორმის ფარგლებში მნიშვნელოვანი აქცენტი კეთდება. თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია გაკოტრების პროცესიც, ანუ წარუმატებელი საწარმოს ორგანიზებული გაყვანა ეკონომიკური ველიდან. რატომ არის მნიშვნელოვანი? ორი მიზნით არის ეს და ორი კუთხით გადმოსახედიდან უფრო სწორედ არის მნიშვნელოვანი. ერთი რომ ჩვენ შესაძლოა ამ კომპანიას თუ საწარმოს ახდეს აქტივები, რომელიც უბრალოდ თავის ღირებულებას ვერ სძენდნენ ეკონომიკას, დამატებით ღირებულებას არ ქმნიან იმის გამო, რომ სიძნელეების ასე ვთქვათ გაჭედილ სიტუაციაში შეუძლებელია რომ მათ ოპერირება განახორციელონ, ხო? მნიშვნელოვანია რომ ეს აქტივები გამოვიტანოთ და ძალიან სწრაფად, მეთოდურად და ძალიან ეფექტურად გამოვიტანოთ წარუმატებელი კომპანიიდან და დაუბრუნოთ ეკონომიკას. იმ წარმატებული ბიზნესის შესაქმნელად, ხელახლა შესაქმნელად. მაგრამ ამავდროულად თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრი ბიზნესმენი არსებობს სოფლიოში, რომელიც მათ შორის ტრამპიც, რომელიც ახლა ამერიკის პრეზიდენტია, რომელსაც არაერთი წარუმატებელი გაკოტრებული კომპანიის მფლობელობა აქვს თავის პირად ისტორიაში. და ეს რატომ არის მნიშვნელოვანი?
ის სტიგმა რომ მე ერთხელ წარუმატებელი აღმოჩნდი ჩემ ბიზნესთან ერთად არ გამორიცხავს რომ ეს ადამიანი სხვა ბიზნესში ასევე წარმატებული აღმოჩნდეს. ამიტომ რაც უფრო დროზე დაძლევს და მოიშორებს წარუმატებელ ბიზნესს და შესაძლებლობა მიეცემა ახალი ბიზნესის წარმოების, ეს ადამიანი ეკონომიკისთვის უფრო მნიშვნელოვანი და ღირებული ხდება. ანუ ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი პროპორციული არ არის, ყველა ადამიანი ვერ იქნება, მაგრამ ჩვენ შეიძლება ვკარგავთ რესურს რისკიანი გონიერი ადამიანების, რომლებსაც ერთხელ წარუმატებლობის გამო შემდგომში შესაძლებლობები აღარ ეძლევა. თან მithumetes ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო, ისედაც არ ვართ განებიურებული და მეთანხმებით ალბათ ბევრი ისეთი მსხვილი ბიზნესმენით, მithumetes რომ პრობლემაა ის რომ საქართველოში ამ მიმართულებით კანონი გამართული ჯერჯერობით მაინც არ არის. თუმცა კარგია რომ ამაზე უკვე მუშაობენ შესაბამისი უწყებები. მოდით თქვენ ყურადღებას გავამახვილებდი რეიტინგებზე და მინდა მოვიშველო ამ შემთხვევაში doing business-ის მიმართულებით ეს რეიტინგი. თქვენ ახსენეთ წეგან ინვესტორები და ამ კუთხით გადახდისუუნარობის საქმის წარმოება და საკმაოდ ისეთ მჭიდრო კავშირია ამ ორ ცნებას შორის, ესე რომ ვთქვათ და მინდა რომ ვისაუბროთ ახლა იმ შედეგებზე პირველ რიგში რაც ჩვენ რეიტინგებში გვაქვს, საერთაშორისო რეიტინგებში და რამდენად ახდენს ეს დაწინაურება იქნება თუ მდგომარეობის გაუარესება ზოგადად ინვესტიციებზე გავლენას. ანუ ინვესტიციებზე გავლენას პირდაპირ პროპორციულად არ ახდენს ალბათ, იმიტომ რომ თვითონ ინვესტორები გადაწყვეტილების მიღებისას უფრო ყურადღებით უყურებენ რა კონკრეტული ეფექტები ექნება გადახდისუნარობას შემდგომში და ამაზე ნება მომეცით რომ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრო რა პრობლემებს ვაწყდებით დღესაც რეფორმის შემდეგ. თუმცა ისტორიულად რომ მიმოვიხილოთ ჩვენი doing business-ის რენკინგებში წარმატების მიუხედავად გადახდისუნარობა რჩებოდა ერთ-ერთ ყველაზე სუსტ წერტილად ასე ვთქვათ ამ რენკინგების შემადგენელი ფაქტორებში. და ვიყავით 122 ადგილზე, რაც ბუნებრივია ჩვენი არ არის საქართველოს შედეგი. რეფორმის დაწყებისას იყო საუბარი რომ ჩვენ ხომ არ გავაკეთოთ ერთიანი რეფორმა, რომელიც მთლიანობაში გააუმჯობესებს კანონს და ეს რენკინგებზეც აისახება და ეკონომიკურ კეთილდღეობას, იმიტომ რომ სულ არის საუბარი ამაზე, ხო, რენკინგი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მარკეტინგული თვალსაზრისით, ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ეკონომიკაზე პირდაპირ გავლენას რენკინგები რა თქმა უნდა არ ახდენს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ანუ ეს არის რეალური ინვესტორების გადაწყვეტილებები და ფინანსებლების გადაწყვეტილებები, რომელსაც იღებენ. რა თქმა უნდა ის რომ ჩატარდა, ასე ვთქვათ, რეფორმა და ჩვენ 122-დან 57 ადგილზე წავიდეთ გადახდისუნარობის ნაწილში. ეს მნიშვნელოვანია და ჩვენ ამას პოზიტიურად ვაფასებთ, მათ შორის სამუშაო ჯგუფის წევრები, თუმცა ამან არ ამოწურა ახალი კანონის შექმნის საჭიროება. აი რამდენიმე მაგალითი რომ დავასახელო, მაგალითად ერთ-ერთი კრიტიკული საკითხი, რაზეც რენკინგები ყურადღებას ამახვილებენ, რამდენად შეუძლია მოვალეს განსაზღვროს პროცესის მიმდინარეობა. ანუ რამდენად შეუძლია განცხადების შეტანისას დაასახელოს მას რეაბილიტაცია უნარიანი გონია თავის საწარმოოდ თუ გაკოტრებასკენ მიყავს. ესეთი დასახელების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა ცვლილებების შემდეგ 2017 წელს განხორციელდა ეს ცვლილებები, რამაც 57 ადგილი მოგვიტანა. ესეთი შესაძლებლობა გაჩნდა, ანუ მოვალეს უფლება ეძლევა დაასახელოს რა ურჩევნია მას. თუმცა ეს გაჩნდა მხოლოდ ერთ აბზაცში და რეალურად ბერკეტები ამის დასახელების და რატომ არსებობს ეს დასახელება, ხო? იმიტომ რომ მოვალეს გაუჩნდეს მოტივაცია ადრე მიმართოს კრიზისის საწყის ეტაპზევე, სანამ გადარჩენის შესაძლებლობაც უფრო მაღალია და თქვათ ღირებულების გაუარესებაც კომპანიაში უფრო არ არის დაწყებული ჯერ კიდევ. პრინციპში აზრიც ეს არის, ხო, ამ კანონ პროექტის დახვეწის და შემუშავების, რომ რაც შეიძლება მალე, ანუ პრევენციული ხასიათი აქვს და მინდა რომ კიდევ უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ ახლა ამ რეფორმაზე, მე დასაწყისში სულტყვილად არ აღმინიშნავს, რომ თქვენ რეფორმის სამუშაო ჯგუფის წევრი ხართ, ასე რომ მოდით მაყურებელს უთხრათ რა ეტაპზეა ახლა სამუშაოები, რეფორმის მიმდინარეობა, როგორ მიმდინარეობს რეფორმა და რა სტატუსი აქვს მას დღეს? ეს რეფორმა მიმდინარეობს ევროკავშირის დაფინანსებით და GIZ-ის გერმანული თანამშრომლობის ორგანიზაციის ხელშეწყობით. ასე ვთქვათ, ლიდერობა აღებული აქვს უწყებებს შორის იუსტიციის სამინისტროს. რეფორმის ჯგუფმა დაასრულა მუშაობა კანონპროექტის პირველად ვერსიაზე. ეს ვერსია გადაგზავნილია უკვე იუსტიციის სამინისტრო იხილავს, იქ რაღაც
მცირედი კორექტირებები მე შევახსენებ მაყურებელს, რომ სამი ძირითადი უწყებაა ჩართული: ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო და ასე ვთქვათ, უწყებრივი თანამშრომლობის ფარგლებშიც მათაც რაღაც გარკვეული საკითხების შესათანხმებელი აქვთ. ამიტომ ყველაფერს მე ამ ეტაპზე თავისუფლებას არ მივცემ, რომ აქ ეთერში გავაჟღერო, იმიტომ რომ ეს არის ვთქვათ ჯერ კიდევ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში განსახილველი საკითხები. თუმცა რამდენიმე მიმდინარეობაზე შემიძლია ყურადღება გავამახვილოთ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საუკეთესო შემთხვევაში საგაზაფხულო სესიაში ეს კანონ პროექტი უკვე პარლამენტში შევა. ამის ძალიან დიდი იმედი გვაქვს. უარეს შემთხვევაში თუ 2018 წლის განმავლობაში ამ პროექტს დავამთავრებთ, მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა იქნება ამ დარგისთვის ეს. ეხლა რაზე არის ძირითადი და მე ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო თქვენთან, რომელიც ეხება აი ზუსტად იმას, რომ რენკინგები რამდენად არ ახდენენ გავლენას და პირდაპირ პროპორცია რამდენად არ აქვს საინვესტიციო გარემოზე კონკრეტულად გადახდისუუნარობის მიმართულებით. ჩვენ გვაქვს ესეთი ფენომენი, რომელსაც ქვია უზრუნველყოფა, ანუ ვალდებულებების უზრუნველყოფა, რაც საზოგადოების ცნობილია, ხდება როგორც წესი ძირითადად იპოთეკის და გირავნობის სახით, თუმცა სხვა უზრუნველყოფის საშუალებებიც არსებობს. და იპოთეკისა და გირავნობის უზრუნველყოფას განაპირობებს, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფის ღირებულებას განსაზღვრავს მათი რიგითობა. ანუ, როდესაც მე თქვენ გითანხმდებით, როგორც საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი, რომ მე თქვენ ბიზნესს დავაფინანსებ, ამ პირობებში მე ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ბიზნესის დაფინანსების პარალელურად მე მქონდეს პირველადი უზრუნველყოფის, ანუ პირველადი წვდომა თქვენს აქტივებზე, თუ ამ ვალდებულების გასტუმრებას რაიმე პრობლემა შეექმნა. ეს რიგითობა, როგორც წესი, გარკვეული გამონაკლისების გარდა, რომელიც თქვა შემოსავლების სამსახურის რიგითობას ეხება და მხოლოდ ბანკებთან მიმართებაში არის ეს რიგითობა დაცული, სხვა შემთხვევებში გადახდისუუნარობის გარეთ ეს რიგითობა დაცული, ანუ ვინც პირველი ირეგისტრირებს, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფის საგანს უფლებას, ის არის პირველი რიგის და შემდგომში ქრონოლოგიურად მეყვება. სამწუხაროდ ეს მცირედი ცვლილებების მიუხედავად ეს ქრონოლოგია მაგალითად გადახდისუუნარობის სისტემაში არის მთლიანად არეული და როგორ არის არეული? ანუ უზრუნველყოფილი კრედიტორები ერთ ასე ვთქვათ ფულში, ერთ მასში ხვდებიან ჯგუფში და მათი უფლებები და მოვალეობები გადახდისუუნარობის პროცესში ფაქტურად გათანაბრებულია. ანუ წარმოიდგინეთ თქვენ სიტუაცია, რომ ინვესტორი იღებს გადაწყვეტილებას და ბუნებრივია ამ რა თქმა უნდა იურისტებსაც და საკონსულტაციო ფირმებს ეკითხებიან ასეთ რაღაცას, აი რა ბედი ეწევა ჩემს უზრუნველყოფის უფლებას თუ კომპანიას მოუწია გადახდისუუნარობის საქმის გახსნა და ჩვენ უძულებლები ვართ უთხრათ, რომ იცით რა, იმის და მიუხედავად, რომ თქვენ პირველი რიგის უზრუნველყოფა მოიპოვეთ ამ ქონებასთან, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ მეორე რიგის იპოთეკასთან, მეორე რიგის მესამე რიგის იპოთეკასთან გათანაბრებულ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ და შემოსავლების სამსახურთან. ესე გამოდის, რომ მე როდესაც ვაფინანსებ მილიონი პირობითად დოლარით ბიზნესს და მეგულება მილიონი დოლარის ღირებულების აქტივი, რომელზეც სანამ ჩემი უფლებები არ ამოიწურება, მანამდე მეორე რიგის იპოთეკარი ვერ დაიკმაყოფილებს თავის მოთხოვნას, მე აღმოჩნდება, რომ ეს მილიონის ღირებულების აქტივი უნდა გავუყო ჩემთვის და ჩემს მიერ არაკონტროლირებად რაოდენობას სხვა კრედიტორებისა. როცა ახლა ვსაუბრობთ, ესეთ საკმაოდ ცხადი პრობლემაა, ხო, რეალურად ახლა თქვენ რო ყვებოდით, ერთი შეხედვით ძალიან მარტივი აღსაქმელია, თუ რა რეაქცია შეიძლება ქონდეს თუნდაც ასეთ ინვესტორს, რომელიც საკმაოდ მსხვილ ინვესტიციას დებს ამა თუ იმ მიმართულებით. მაგრამ რატო ვერ მოხერხდა აქამდე საქართველოში? გარდა მე ალბათ ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება ისეთი, ვინც რეალურად, როდესაც ამ კანონზე მუშაობდა, გაცნობიერებული ქონდა ეს საკითხი, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობდით და რაიმე თქვა წინააღმდეგობაში მოდის რაიმე სხვა მიმართულებით ჩვენ კანონმდებლობასთან თუ? არა, მე არ ვფიქრობ წინააღმდეგობაში მოდის, ეს უბრალოდ კანონს თავისი სიცოცხლე გააჩნია, ანუ კანონი რო იქნება, ეს არ არის რა ქვია, ხისტი რეგულაციების ჩარჩო, რომელიც უცვლელი რჩება დროის განმავლობაში, როდესაც პრობლემატიკა ჩნდება, კანონი უნდა შეიცვალოს. ანუ როდესაც კანონს იღებდნენ, მე ვერ გეტყვით მათ მაგივრად რატომ არ გაითვალისწინეს, მაგრამ როდესაც პრაქტიკა მაჩვენა, რომ ეს მნიშვნელოვანი იყო, ამას დიდი ხანია
მგონია მიდის საუბარი, უბრალოდ საუბარია იმაზე, როდის გავაკეთოთ ეს ეხლა თუ შემდგომში საფუძვლიანი რეფორმის პარალელში და მე შემიძლია ეს უკვე ჯგუფის სახელითაც დავადასტურო, რომ ამ საკითხს აუცილებლად ეშველება რეფორმის პარალელში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ გადახდისუუნარობა არავის არ ეგონოს, რომ არ არის მნიშვნელოვანი შესწავლის ობიექტი ინვესტირების პროცესში და მხოლოდ პრობლემა რო გაჩნდება, მე უყურებს ბიზნესმენი, ესე არ არის. და ეს აუცილებლად შესაძლებელია. ასე ვთქვათ, ამ კუთხით ასევე მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ აღნიშნვის ღირსია, ანუ უზრუნველყოფილი კრედიტორის სტატუსთან დაკავშირებული სხვა საკითხები. ანუ როდესაც ჩვენ უზრუნველყოფილ კრედიტორს ამ მნიშვნელოვან უპირატესობას სხვა კრედიტორების მიმართ რიგითობის მიხედვით ვართმევთ. ამავდროულად ჩვენი კანონი დღევანდელი გადმოსახედიდან მათ აძლევთ ისეთ უფლებებს, რომელიც მათ რეალურად უზრუნველყოფის დაცვის შემთხვევაში არ ჭირდებათ. ანუ არასაჭირო ბერკეტებს აძლევს. მაგალითად, დღეს რეაბილიტაციის საკითხზე, რეაბილიტაციის გეგმასთან დაკავშირებით გააწყვეტილებას იღებს უზრუნველყოფილი კრედიტორი, ან უზრუნველყოფილი კრედიტორები. მაშინ, როდესაც თუ საუკეთესო პრაქტიკა, მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკა მიგვითითებს, რომ უზრუნველყოფილ კრედიტორს შენ მისი უფლებების გარანტიის პირობით არ გაატან ქონებას, რომელიც რეალურად მას ეკუთვნის, ხო? ანუ უზრუნველყოფის საგანი, რომელზეც მას პირველი რიგის იპოთეკა აქვს, ან გირავნობა, მისი კუთვნილია, ვინაიდან ამითი შეუძლია მოთხოვნა დაიკმაყოფილოს. არ ატან, იმიტომ რომ რეაბილიტაციას ხელი შეუწყო, მაგრამ მის, ასე ვთქვათ, უფლებების გარანტიას აძლევს, მაგრამ რეაბილიტაციასთან დაკავშირებით გააწყვეტილებაში ისინი ხმისუფლებით საუკეთესო პრაქტიკის მიხედვით არ სარგებლობენ. რატომ? იმიტომ რომ ის არ არის, ან არ შეიძლება როგორც წესი დაინტერესებული იყოს რეაბილიტაციით. ამიტომ ასე ვთქვათ, ინტერესი და კონფლიქტი. ანუ ერთის მხრივ მე მაქვს ხალისხიანი უზრუნველყოფა და ეს ხალისხიანი უზრუნველყოფა ხელს მიწყობს, რომ მე დავიკმაყოფილო ჩემი ინტერესი, ჩემი მოთხოვნა, თუ ამ პირობებში მე ვარ დაინტერესებული რეაბილიტაციით, მე შეიძლება ხმა მივცე, მაგრამ არ შეიძლება იმაზე უპირატესი ხმა მქონდეს, ვიდრე ის კრედიტორები, რომლებიც ბუნებრივად დაინტერესებულები არიან რეაბილიტაციით, ვინაიდან რეაბილიტაციის გარეშე ისინი ვერაფერს ვერ იღებენ. აი ეს არის კონფლიქტი, რომელსაც ჩვენი კანონი დღესდღეობით შეიცავს და გსურს რომ ეს კონფლიქტებიც, ასე ვთქვათ, მოვაგვაროთ ახალი. მე როგორც ვაპირდები ახლა საუბრისას საკმაოდ კომპლექსური საკითხია მართლა და ესე ერთი შეხედვით არ არის ისეთი მარტივი და საკმაოდ ისეთი სამუშაოა ჩასატარებელი, ხო? საფუძვლიანი. თქვენ ახლა რა პრობლემებზეც ისაუბრეთ, ესეთი პრინციპში არის გამოწვევა, რომელსაც ჩვენმა ქვეყანამ უნდა უპასუხოს. ეს არის ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება ცხადი ამ საკითხთან დაკავშირებით და ძალიან მიხარია რომ დღეს ქონდა საშუალება რომ ჯანსაღი დისკუსია ქონოდა აღნიშნულ თემაზე, დიალოგი ქონოდა და საკმაოდ სწორად დასვით თქვენს აქცენტები და ცხადია ამას ერთ-ერთი ჩვენ ვერ ამოუწურავთ ამ თემას, რაც შეეხება გადახდისუუნარობას, ასე რომ აუცილებლად გვექნება საშუალება მომავალ ეთერებში რომ თუნდაც სასამართლოს კუთხით ვისაუბროთ ამ თემაზე, ასევე ვისაუბროთ შემოსავლების სამსახურის მიმართულებითაც, როდესაც აღნიშნული უწყება იკვეთება გადახდისუუნარობის საქმის წარმოებასთან და ასე შემდეგ, საკმაოდ კომპლექსური საკითხი როგორც აღნიშნე, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა დღეს ჩვენი საეთერო დრო სამწუხაროდ ამოიწურა, თუმცა აუცილებლად ცხადია გიმასპინძლებთ მომავალ კვირებშიც და გავაგრძელებთ ამ თემას. გიგა ბათლიძე გსტუმრობდა დღეს, როგორც უკვე იცით, დავსაუბრობდით გადახდისუუნარობის საქმის წარმოებაზე. ჩვენ ცხადია მომავალ ეთერებში კიდევ დაუთმობთ დროს ამ მეტად მნიშვნელოვან თემას. ახლა კი მცირე სარეკლამო პაუზის დროა. საქმიანი დილა სულ რამდენიმე წუთში დაბრუნდება პირდაპირ ეთერში, ასე რომ არ გადართოთ. 2017 წელს საქართველოსდან ექსპორტმა 2 მილიარდ 728 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს მაჩვენებელი 2016 წლის მონაცემზე არის 29%-ით მეტი. 2017 წელს სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებს და კონცენტრატებს ეკავა და უკავია და მთელი ექსპორტის 15%-ზე მეტი შეადგინა. 15.4%. ფეროშენადნობების ექსპორტი კი მთლიანი ექსპორტის 11%-ზე მეტია. მესამე ადგილზე მსუბუქი ავტომობილების ჯგუფი იმყოფებოდა. აქ მთელი ექსპორტის 8.6% არის ზეა საუბარი, ეს რაც შეეხება სასაქონლო ჯგუფებს. თუმცა ყველაზე მეტად მაინც ვთვლი რომ საინტერესოა ვინ და რა გაიტანა საქართველოსდან და საქართველოს ფარგლებს გარეთ. ამ სტატისტიკას აქვეყნებს Forbes-ი, რომელსაც გაეცნო სალომე მეცხვარიშვილი. და დეტალებზე ახლა უფრო სულად მოგიყვება. ჩვენ ვერ ჩამოვყალიბდით მას უფრო მოენატრა საქმიანი დილა თუ საქმიანი დილას უფრო მოენატრა
სალომე, როგორც ეს მისი და ანა ლაპიაშვილის ერთობლივ სელფშია, მაგრამ ერთში დარწმუნებული ვარ, რომ ექსპორტს და ექსპორტიორებს გასხლავს. წარმატებები. დილამ შვიდობის აგიარგია მოგესალმების შენ და მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს, რაც შეეხება ექსპორტს. ექსპორტი და მისი ზრდა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც საქართველოს ეკონომიკურ ზრდას განაპირობებს, რა თქმა უნდა, პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან და ტურიზმთან ერთად. წლიდან წლამდე საქართველოს მიერ ექსპორტირებული პროდუქცია იზრდება, თუ არ ჩავთ 2015-16 წლებს საექსპორტო პროდუქციის ტოპ 10-ულიც პერიოდში ცვლილება ამ მიმართულებით თხილს შეეხო, რომელიც აზიური ფაროსანას გამო დღეს საექსპორტო ათეულში ბოლო ადგილს იკავებს, როდესაც მავნებლის გავრცელებამდე თხილი ნომერ მეორე კონკრეტულ პრობლემებს მას ასე, რაც ყიდის საქართველოს საზღვრებს გარეთ და რომელი კომპანიები ყიდიან ყველაზე მეტ პროდუქტს საერთაშორისო ბაზარზე. ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ამ მხრივ არის IDS ბორჯომი, რომელიც აწარმოებს ისეთ ბრენდებს, როგორც არის ბორჯომი, ლიკანი, ბაკურიანი, ნატურალური მინერალური წყლების მწარმოებელი კომპანიაა. იგი ასაქმებს დაახლოებით 4000 ადამიანს და 40-ზე მეტ ქვეყანაში გააქვს ქართული ნაწარმი, ასე ვთქვათ. რაც შეეხება შემდეგ პროდუქტს. ეს არის სააქციო საზოგადოება RMG Gold და RMG Cooper-ი, ორივე საწარმო Rich Metals Group-ში შედის და მათი ძირითადი საქმიანობაა ფერადი ლითონების, ძვირფასი ლითონებისა და ქვების წარმოება. ეს არის საქართველოსა და ამიერკავკასიაში ერთ-ერთი უმსხვილესი საწარმო, რომელიც ბოლნისის რაიონში სამთო-მოპოვებითი საქმიანობით არის დაკავებული. ორივე კომპანიაში 3000-მდე ადამიანი მუშაობს. შემდეგი საწარმოზე უნდა გადავიდეთ. ერთ-ერთი ყველაზე უმსხვილეს ექსპორტიორებს შორის ასევე არის ჯორჯიან მანგანაზი, რომლის საქმიანობაა მანგანუმის მოპოვება, სასარგებლო წიაღისეულის მოპოვება და გადამუშავება, ფეროშენადნობი მასალებისა და ფოლადების წარმოება. სწორედ ფეროშენადნობებს უჭირავს საექსპორტო ათეულში დღეს მეორე ადგილი. უმსხვილეს ექსპორტიორთა შორის ასევე არის რუსთავის აზოტი. კომპანიის საქმიანობა აზოტის, ქიმიური პროდუქციისა და ნედლეულის წარმოება. რუსთავის აზოტში დღეისთვის 2000-მდე ადამიანია დასაქმებული. აქვეა კომპანია Toyota კავკასია და ცენტრალური აზია. მათი საქმიანობა ძირითადად არის, როგორც ხედავთ, ავტომობილებით ვაჭრობა. მიუხედავად იმისა, რომ საექსპორტო ათეულში სასაქონლო ჯგუფებს შორის არ მოხვდა ტექსტილის ნაწარმი, ერთ-ერთ უმსხვილეს ექსპორტიორად სწორედ შპს აჭარა ტექსტილე გვევლინება, რომლის საქმიანობა ქალისა და მამაკაცის ტანსაცმლის კერვა და ექსპორტია. კომპანია ნაწარს მყიდის ევროპის ქვეყნებში ძირითადად. უმსხვილეს ექსპორტიორებს შორის მოხვდა კომპანია ჯეოსპირტპრომი, რომელიც ალკოჰოლური სასმელებით ვაჭრობს და გააქვს ქართული პროდუქცია საქართველოს ფარგლებს გარეთ. აქვეა ფარმა ლოჯისტიკი, რომლის საქმიანობა არის ძირითადად მედიკამენტებით ვაჭრობა. უნდა ითქვას, რომ სამკურნალო საშუალებების ექსპორტი საექსპორტო ათეულში მეხუთე ადგილს იკავებს. უმსხვილესი ექსპორტიორია ასევე კავკასიან მეტალს ტერმინალიც, რომლის ძირითადი საქმიანობა ტვირთების გადაზიდვის და შენახვის მომსახურებებია. კომპანია ფოთისპორტთან ახლოს მდებარეობს და დაახლოებით 100-მდე ადამიანს ასაქმებს. უნდა ვთქვა ისიც, რომ კომპანიები არ არის დალაგებული რეიტინგის მიხედვით, ამასთან საქსტატი არ გასცემს ინფორმაციას კონკრეტულად რა მოცულობის ექსპორტი განახორციელეს აღნიშნულმა მწარმოებლებმა. საომეს საინტერესო მიმოხილვისათვის ეს არის თემა, რომელსაც პრინციპში ჩვენ არც აქ დავასრულებთ და არც იქ ეს იქნება ის სტატისტიკა მხოლოდ რომელთან დაკავშირებითაც საქმიანი დილა ისაუბრებს. წინ საინტერესო რუბრიკა გველოდება, არ ვიცი იცით თუ არა, მაგრამ პარიზის ლუვრს ზუბალაშვილების ნაჩუქარი 591 ხელოვნების ნიმუში ამშვენებს, რომელთა შორის არის დეგას, სეზანის, მატისის, მონეს, პიკასოს, როდენისა და სხვა შედევრები. მსოფლიოში ნამდვილად გამორჩეული მუზეუმის ფონზე ჩაწერილ ვიდეობლოგამდე ემილ ავდალიანმა დღეს ზუბალაშვილების ქართული ბიზნეს ისტორიის მოკლე ეპიზოდი მოგვიმზადა. ნახოთ ვიდეობლოგი. დილამშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებ საქართველოში მოღვაწე ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ უცხოურ ოჯახზე, ძმებს სიმენსებზე და მათ ბიზნესზე საქართველოში. 1878 წლის 17 ნოემბერს თბილისში რუსულენოვან გაზეთში კავკასში ერთი საინტერესო განცხადება გამოჩნდა. ძმების სიმენსები ითხოვდნენ 2-3 ოთახიანი ბინის მოძებნას სოლოლაკის რაიონში და ეს შენობა მოიძებნა ზუსტად იმ ადგილას, რომელსაც თქვენ ხედავთ ზუსტად ჩემს უკან ამ შენობაში, თანამედროვე ლადო ასათიანის ნომერ 30-ში.
ჩვენ მათზე უკვე ვისაუბრეთ, ეს ის ოჯახი არის, რომელმაც საქართველოში დაიწყო ნავთობის მოპოვება და სხვა წიაღისეულის მოძებნა და გამოყენება საქართველოს მასშტაბით და ევროპაში გატარა. ამავდროულად ძმების სიმესები საინტერესონი არიან იმითაც, რომ ისინი პირველები იყვნენ, ვინც გაიყვანეს სატელეგრაფო ხაზები საქართველოში. პირველი სატელეგრაფო ხაზი 1858 წელს გაიყვანეს თბილისიდან კოჯრამდე. მომდევნო ხაზები იყო თბილისი მოსკოვის მიმართულებით, შემდეგი იყო თბილისი ფოთის მიმართულებით, ასევე იყო ბაქოსა და თბილისამდე გაყვანილი სატელეგრაფო ხაზები. თუმცა ყველაზე საინტერესო ალბათ ის არის, რომ საქართველოს გადიოდა 1870 წელს გახსნილი ყველაზე ცნობილი ინდოეთის ტელეგრაფი, ქალაქ ლონდონიდან ინდოეთამდე, ქალაქ კალკუტამდე. ეს ხაზი გადიოდა საქართველოზე სოხუმი, ქუთაისი, თბილისის მიმართულებით. ძმების სიმესებიდან ყველაზე ცნობილი წარმომადგენლები, რომლებიც თბილისში ცხოვრობდნენ, იყვნენ ვალტერ სიმესი და ოტო სიმესი. ვალტერ სიმენს სამწუხარო ბედი ეწია, რადგან სტუმრად მიმავალი ის 35 წლის ასაკში ცხენიდან ჩამოვარდა. ვალტერ სიმესი დასაფლავებულია ვერის სასაფლაოზე, თუმცა მისი საფლავი დღემდე არ არის აღმოჩენილი. მეორე ძმა ოტო სიმესი იყო პრუსიის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში და ის 1871 წელს გარდაიცვალა. ის ასევე არის დასაფლავებული ვერის სასაფლაოზე და ისევე როგორც ვალტერის შემთხვევაში ჩვენ არ მოგვეპოვება ზუსტი ადგილსაყოფელი მისი საფლავის. სიმესების წარმომადგენლობა თბილისში იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მათ გაუხსნიათ ამ რეგიონში. ქალაქ ვენასა და სანქტ-პეტერბურგის შემდეგ ისინი ზუსტად თბილისში ჩამოვიდნენ, რადგან თბილისის ადგილმდებარეობა მათ ხელს აძლევდა უფრო ახლოს ყოფილიყვნენ მახლობელ აღმოსავლეთთან და რუსეთის ცენტრალურ ნაწილებთან. ასეთი იყო ძმების სიმესების მოღვაწეობა საქართველოში. ადამიანების, რომელმაც შექმნეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდი, კომპანია სიმესი და პირველმა დაიწყო საქართველოში ნავთობის მოპოვება და სატელეგრაფო ხაზების გაყვანა. ხილვის დროა დიდი მადლობა ემილ აუდალიანს ყოველთვის როგორც ყოველთვის თავის საინტერესო ისტორიული ექსკურსიისთვის საქართველოს უახლეს ბიზნეს წარსულში. რაც შეეხება აწმყოს, მთელი კვირის განმავლობაში დოლარის სუსტად ასპარეზობდა, სანამ პარასკევს შეერთებული შტატების დასაქმების ანგარიშმა აჩვენა, რომ დაქირავება ჯანსაღად მიდიოდა და ხელფასებიც იზრდებოდა. რამაც თავის მხრივ ავტომატურად გაზარდა მოლოდინი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი წელს უფრო მალე გაზარდის რეფინანსირების განაკვეთს. შედეგად დოლარის ინდექსი, რომელიც ზომავს მის სიმყარეს 6 მთავარი ვალუტის შეწონილი ფასის მიმართ 9%-ზე ოდნავ მეტით გაიზარდა. თითოეულ ინდიკატორს რო დავუყვეთ, რამაც განაპირობა დოლარის გაძვირება, ეკონომიკურ ინდიკატორებს გულისხმობ, ამერიკის ეკონომიკამ გასულ თვეში 200,000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნა შრომის დეპარტამენტის ანგარიშით, ხოლო უმუშევრობის წილი 4,1%-მდე დავიდა, შემცირდა და 17 წლის მინიმუმზეა ეს მაჩვენებელი. საშუალო საათობრივი გამომუშავება ამერიკაში 0,3%-ით გაიზარდა წინა თვესთან, ანუ დეკემბერთან შედარებით იანვრის, ხოლო წინა წლის იანვართან შედარებით თითქმის 3%-ით მარლა. 2009 წლის მერე ასეთი ზრდა ამ მიმართულებით არ ყოფილა, ხელფასების ზრდის დაჩქარებულმა ტემპმა გააჩინა მოლოდინი, რომ ინფლაციის სამიზნე ნიშნული მალე მიიღწევა და ხაზზე გაუსვა აუცილებლობას ფედერალურმა სარეზერვო ბანკმაც რეფინანსირების განაკვეთის ზრდის ტემპი დააჩქაროს. მოგეხსენებათ, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების სიგნალი დოლარს ამყარებს, რადგან იზიდავს ინვესტორებს, ვისაც ვალუტის გარდაუვალ გაძვირებაზე ხელის მოთხოვა სურს. მით უმეტეს, რომ გასულ კვირაში შტატების ცენტრალურმა ბანკმა განაკვეთი უცვლელი დატოვა, თუმცა განაცხადა, რომ მათი მოლოდინით ინფლაცია 2018-ში გაიზრდება. ეს კი თავის მხრივ ამყარებს მოლოდინს, რომ სესხის ფასიც გაიზრდება. წელს ფედს რეფინანსირების განაკვეთის 3-ჯერ გაზრდის გეგმა აქვს, მაგრამ პარასკევის ამ მცირე ზრდას
პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარდატეხი მნიშვნელობა დოლარის ახლანდელი მდგომარეობისთვის არ ქონია. იანვრის თვეში დოლარი ჯამში 3%-ზე მეტით გაიაფთა იმ მოლოდინის გამო, რომ სოფლიოს სხვა ცენტრალურმა ბანკებმა ევროპის ცენტრალური ბანკის ჩათვლით შეიძლება უფრო სწრაფ ტემპში გაზარდონ განაკვეთი. რაც შეეხება ბოლო მონაცემებს სხვადასხვა სავალუტო წყვილებთან, ევროს ფასით 0.5%-მდე შემცირდა არასდროს ხუთშაბათთან შედარებით დოლარსა და 24.9 ცენტზე უნდა მეტი ღირს, დოლარი გაძლიერდა იენის მიმართაც, აქ უკვე 0.5%-ზე კარგამეტით, 0.79% და ახლა 1 დოლარი 100 იენი უფრო 1 დოლარი 100 იენა ღირს. გირვანქა სტერლინგი რამდენიმე დღის ყველაზე დაბალ ფასზე ჩამოვიდა, მას შემდეგ რაც პროცენტზე მაღალი მაჩვენებლით გაიაფთა. ახლა 1 გირვანქა სტერლინგი დოლარი და 41 ცენტი ღირს. მიმდინარე კვირის ეკონომიკური კალენდარი საკმაოდ მსუბუქია. მთავრობამ მუშაობა შეიძლება შეწყვიტოს და ეს სამშაბათს გაირკვევა წარმომადგენელთა პალატაში ხმის მიცემით. 8 თებერვალს საბოლოო ვადა ვალების ჭერის თაობაზე გადაწყვეტილების მისაღებად. ესაა ყველაზე სერიოზული ამბავი, რაც დოლარის თავს დატრიალდება ამ კვირაში. სხვა დიდი არაფერი, ცენტრალური ბანკის მაღალჩინოსანთა შეხვედრები თუ არ ჩავთვლით სხვა ქვეყნებში, ეს არის გაერთიანებულ სამეფოში, ავსტრალიაში და ახალ ზელანდიაში და ეს შესაბამისი ვალუტებიც ეს დოლარის ინდექსშია შესული, იმიტომ რომ 6 ყველაზე დიდი ბირჟების, ასე ვთქვათ, სავალუტო ბირჟების ქვეყნებია ეს. შოთა, ძალიან მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ პარასკევს ვერ მოახერხეთ, ვერ შენდა, ვერც ეფრემურომაშვილმა მოსვლა, წინა კვირიდან რაიმეს ხო არ განსაკუთრებულად ხო არ გამოყოფთი კრიპტოვალუტების ბაზრიდან, რაზეც შეიძლება და ვიცი რომ მიმდინარესაც სწრაფად იმას ვიზავ, მაგრამ ეს ვოლატილობა, რომელიც რეალურად ძლდება, პარასკევს რაც გვინდოდა გვეთქვა ამ ვოლატილობასთან დაკავშირებით, ესე იგი ტექნიკურ ცხრილზე დაიხატა ესეთი დახრილი სოლისებრი შეიპი, ხო, მრუდი. რაც იმას ნიშნავს, რომ ანუ ფასების მოძრაობის მგუდი ერთდღიან გრაფიკზე, რაც იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ფასების ტექნიკური ბილიკი იყო, რომელიც აი წვერი ემთხვეოდა დაახლოებით 8300 დოლარის ფასიდან 9000 რაღაცამდე. ნუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ რუდიდან ამოვარდნა უწევდა ისე, რომ ან 8300 დოლარს ქვეშ უნდა დახურულიყო ფასი, ან უფრო ზევით და 8300 დოლარს ქვეშ რო დახურულიყო, ამ დიდ ინსტიტუციურ ინვესტორებს ხო ავტომატური ტრეიდინგის ბოტები აქვს და ვინაიდან ეს იყო ეგრეთ წოდებული supporting line, ანუ ასე ვთქვათ, საყრდენი ხაზი ფასის ავტომატური ბრძანებებია მიცემული იმაზე, რომ დღე თუ დაიხურა სიტყვაზე 8300 დოლარზე ნაკლებად გაყიდეთ და ინსტიტუციური ინვესტორების გადაწყვეტილებას როგორც წესი მიყვება ხოლმე თქვათ დანარჩენები, იმიტომ რომ დიდი ლოტებით გაყიდვა გავლენას ახდენს ფასზე. ჯერ ამ სოლისებრი შეიფიდან არ გამოსულა ბიტკოინი და აი ფასიც თუ დავაკვირდებით, პარასკევის მერე ზუსტად როცა ეს უნდა გვეთქვა 8300 დოლარიდან, ესე იგი 10000 შუალედში ესე მოძრაობდა. უახლოეს დღეებში, ანუ ტექნიკური კორექცია თუ ბიტკოინს გამოვაკლებთ ალტკოინების ძირითად მასას, იანვარში პრინციპი შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ იყო ბიტკოინისთვის საუკეთესო თვე, მაგრამ ესე იგი ალტკოინების კაპიტალიზაცია ბაზრის გაიზარდა, უბრალოდ ბიტკოინის წილი შემცირდა ბაზარზე, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვა ვალუტები წამოვიდნენ წინ, სხვა ვალუტებში მეტი დააბანდეს და ბიტკოინს თუ გამოვაკლებთ და ისე შევხედავთ ამ გრაფიკზე, ჩანს, რომ ესე იგი ეს სხვა ვალუტები განიცდიან ტექნიკურ კორექციას ძალიან ესეთი სტანდარტულ თარგზე რა, ეს ორთავიანის head and shoulders რასაც ეძახიან, ეს ორთავიანი გრაფიკი რო იხატება ხოლმე. ხო და მაგას ხო და ბირჟის ტრეიდერებში არის ეგეთ სლენგი. ხო და მაგ ტექნიკური კორექციის დაძლევს ეტაპზე ვართ ახლა. მთავარი არის ბიტკოინის დღე არ
დაიხურას ისე, რომ $8,300 ქვეშ ჩამოვიდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომატური გაყიდვების ბრძანებები წამოვა, რაც კიდევ უფრო დაასუსტებს ამას, რომ ვინაიდან მთელი ბაზარი ჯერ მაინც ბიტკოინის ფასს არის მიბმული და მაინც ბიტკოინის ფასი ახდენს გავლენას ყველა სხვა კრიპტოვალუტის ფასზე, როგორც წესი ბიტკოინით ხდება, ბიტკოინის მიმართ არის ინდექსირებული ფასები სხვა სავალუტო ბირჟებზე. ბიტკოინის მოკლედ დასუსტება მთელ ბაზარს მაგრად დაარტყავს და არის ამის ალბათობა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ახლა ბიტკოინის ფასი $8,300 ქვემოთ რო ჩავიდეს, რაღაცა კატასტროფა მოხდება, ქვედა support lines იპოვის კიდე, რაც როგორც მახსოვს 6,000-დან 7,000-მდე და უბრალოდ დაელოდება ახალ ნახტომს და ჯერ ვთქვათ უმადურობა ყოველგვარ ემაზე ლაპარაკი რაღაცა ბუშტის გახეთქვაზე, იმიტომ რომ წინა წლის იანვარში სად ვიყავით გვახსოვს მგონი $700-ზე თუ რაღაცა, ხო? ხო და ამიტომ ჯერ კარგად ვართ. მადლობა დიდი. მადლობა შოთა დიღმელაშვილ. ჩვენ გავიდეთ ახლა მოკლე რეკლამაზე და კიდევ ერთი ინოვაციური საწარმო უნდა გაგაცნოთ სულ რამდენიმე წუთში. ეს უკვე რეკლამის შემდეგ იქნება. აი აქვე, აი ამ სტუდიაში თქვენთან ერთად დავკავდებით შედუღებით, იმიტომ რომ ავტონომიური ელექტროშემადუღებელი აპარატები გვაქვს თან, რომელსაც სულ მალე კომპანია TVM Innovation და მისი დირექტორი წარმოგიდგენთ. ამიტომ არ გადაარდეთ, პირდაპირ ეთერში შედუღებით დავკავდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. არავისთვის დასამალი არ არის, რომ ყოველი ასე ვთქვათ სეზონის, სატელევიზიო სეზონის წინ BMG ცდილობს, რომ სხვადასხვა განახლებებით შევიდეს ეთერში. შეიძლება იყოს რუბრიკური, მთლიანად გადაცემები, ფორმატი, შეფუთვა, უამრავი სხვა. ერთი ფაქტია, რომ საქმის კურსზე, რომელზეც მუშაობა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა, როგორც ტექნიკური, ასევე კონტენტ პროდიუსერების მხრიდანაც, რაღაც ძალიან საინტერესოს მივაღწიეთ. დაინახავდით და შეამჩნევდით, დარწმუნებული ვარ, რომ რამდენჯერმე ეთერში უწია დავით ჯალაღონიას დაждდომა და მარტო გაუძღვა, ასე ვთქვათ, საქმის კურსს. ეს ძირითადად მომდინარეობდა ფორს-მაჟორული სიტუაციებიდან, როცა და ყოველთვის რაღაცა ხდება. ამ შემთხვევაში ფორს-მაჟორი ირიცხება და ეს ყველაფერი უკვე ჩვეულებრივად დაექვემდებარა დაგეგმვას. დიახ, რითაც გავხსენი საქმიანი დილა.
ყოველ სამუშაო დღეს ხუთშაბათის ჩათვლით ანალიტიკა ელენე კვანჭილაშვილის საავტორო გადაცემის დღე არის. დავით ჯალაღონია აც უკვე წამყვანი სტატუსით ბექა ბაციკაძესთან ერთად გაუძღვება საქმის კურსს. მე მათ მივესალმები საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის. მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და ასევე დავაანონსე რომ ბექა უკვე პერიოდულად შეგვეხიდება თავის საყვარელ საქმიან დილაში, როდის ვიქნები, როდის დავბრუნდები საქმიან დილაში. ეს მუდმივი მისი თემები. უადგილო და ბანალურია ჩემი მხრიდან დათოზე ახლა კითხვა როგორ გზნობ თავს ამ თემაში, იმიტომ რომ შესავლიდან გამომდინარე აქ მხოლოდ სტაჟზე შეიძლება იყოს საუბარი, მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს ახალი სატელევიზიო წყვილი და თქვენ რა სიტყვით ამ თემაზე. ჩვენ ვიტყვით რომ მე მგონი უფრო დინამიური იქნება ეთერი, ასე ვფიქრობ მე, ყოველ შემთხვევაში, რადგან ბოლოს ორნი ერთად შევეცდებით, შევუტიოთ რესპონდენტს. აგული არის თავის არისო, ორი ერთზე. იმედი რომ რესპონდენტებს არ დააფრთხობთ ისე არ გააგრძელებთ. დასაფრთხობად არ ვართ. ეს ახლა მოსული ბექარს. ხო, პრინციპში ძალიან საინტერესო ეთერის მოლოდინში ვარ და მე ყოველთვის გამომდინარე იქიდან რომ როდესაც BMG-ში ჩემი ასე ვთქვათ საქმიანი ურთიერთობები იწყებოდა საქმიან დილაშიც მაშინ სამნი მე ყოველთვის მირჩენია რომ ვიყო ვინმესთან ერთად მით უმეტეს დათოსთან ერთად რომ ადამიანი რომელიც ძალიან დიდი ხანი რეპორტიორია და ბევრი თემის ასე ვთქვათ მაჯის თემაზე და გულის თემაზე აქვს ყური ასე ვთქვათ და შესაბამისად ჩემს უფრო კომფორტულია ჩემს კოლეგებთან ერთად მუშაობა საეთერო ფორმატშიც მათ შორის პირდაპირ ეთერში მათ შორის გადაცემის ფორმატშიც და ძალიან საინტერესო ეთერს ველოდები პრინციპში დინამიურობასაც ასე ვთქვათ ეს ყველაფერი ზენს რადგან ბექას იმედი ამ თავის გამოცდილების გამო იმიტომ რომ მე როგორც აღნიშნე 3-4 ჯერ მომიწია გადაცემის ესე მთელი საათი მთელი ეთერის გაძივა ხო ამიტომ ამ ხრივ სრულიად ბექას ვენდობი რომ ხო პრინციპში რაღაცებს ერთად ეს შევაგროვით მე და დათო და საინტერესო ეთერი უნდა გამოვიდეს ერთმანეთის კაი ფაზლი დადგება მე დაწუნებული ვარ ამ ყველაფრიდან გამომდინარე სხვათა შორის კიდე ერთ თემას მინდა გამოვეხმაურო რომ მას შემდეგ რაც ხმაურდა იანვრის დასაწყისში, რომ BMG-ს გუნდმა დაემატა კიდევ 4 მართლა გამორჩეული პროფესიონალი და ჩვენი გუნდის წევრი, საუბარია მაია ბიწაწეზე, საუბარია მეგი კავთუაშვილზე, თამუნა დემეტრაშვილზე და მარი როჭიკაშვილზე. სოციალურ ქსელში წამოვიდა ალია ქუთი რომ რა არის რა დღეში ხარ ბიჭებსო არცემო პატივსო და რაღაცა ხარ აიცოდნენ რომ ერთი თვე მაცადეთ არც კი არასრული და რა ჩანაფიქრი იყო აქ მომეწუწუნებ რომ გენდერული დისბალანსი ახლა საქმიან დილაში მათ კიდე არიციან ჩვენი სხვა გეგმები BMG-ს ბიჭების და ისეთ ამბებს დავატრიალე. ხო, ისე როგორ შემოატრიალე, ხო გიორგი? ხო, ესე და საქმიანი დილიდან ხა იქ იყოს ეროვნული გენერალური დისბალანსი, მარტო მე ვიყავ ფაქტიურად იქ და არჩენ ჟურნალისტები, რეპორტიორები გინდა, წამყვანი გინდა ფაქტიურად. და ეხლა კიდე ფრონტზე ფაქტიურად წამყვანი საინფორმაციო გამოშვების, რომელიც რეალურად აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე ნიუსურ რეჟიმში მუშაობს, თუ საღამოს ცალკეულ თემებს არ ჩავთვლით შემკრელს, ფაქტიურად ხართ თქვენ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ სატელევიზიო წყვილი შედგება. ოკეი, მოკლედ დღევანდელი ეთერის შესახებ დათო. შენგან დავიწყოთ და მე დავიწყოთ ჩავთავთ პირდაპირ ეთერში ზურა ბაბაშიძეს, რომელმაც აგზელებთ თემას დავაზუსტებთ რა შეთანხმებებს მიაღწია თუ მიაღწია კარასინთან. საერთოდ ტრანსპორტის თემაზე ვისაუბრეთ, თბილისის ტრანსპორტის კონცეფცია, ასე ვთქვათ, უნდა ჩამოყალიბდეს და შეიცვალოს. მაია ბითაძე იქნება სავარაუდოდ. ბევრი დოკუმენტი სულება, სიტი პარკი და შლილი და გაინტერესებს მე მგონი რა ყოველთვის ვიზია ხდება. მეტროს საკითხები და მოკლედ ბევრი საკითხია ხო რაც პრობლემატურია პრინციპში. ასევე იანო შერმანთან იქნება ინტერვიუ, რომელიც ელენე ჩომოხიძემ ჩაწერა, საინტერესო აქცენტებით, მათ შორის სასამართლო რეფორმაზეც ნახოთ დღეს ნაწილს ვაჩვენებთ ინტერვიუს და თუმცა მთლიან ინტერვიუს რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებელი გაიგებს, მაგრამ ნახოთ დღეს ვისაუბრებთ თუ არა სასამართლო რეფორმა შეიძლება ეკონომიკურ გამოწვევებზე იყოს დღევანდელი ინტერვიუს ნაწილი, ამას უკვე 15 საათზე ნახავს ჩვენი მაყურებელი. მოდი უკვე ნახოთ ანონსი დღევანდელი საქმის კურსის და მე უკვე ვბრუნდებით სტუდიაში და მოვიფიქრებთ რა შემოგთავაზებთ. სასამართლო რეფორმა, სავაჭრო ურთიერთობები და ქართული პროდუქტის საექსპორტო პოტენციალი ევროკავშირში. იანო შერმანი საქართველოს მიღწევებსა და გამოწვევებზე საქმის კურსის ეთერში.
თბილისში განაშენიანების რეგულირების წესები იცვლება, რა ახალი ვალდებულებებით დაიტვირთება სამშენებლო სექტორი უახლოეს მომავალში. გაიგეთ დეტალები საქმის კურსიდან. აბაშიძე კარასინის მორიგი შეხვედრის დეტალები მოაწერს თუ არა ხელს კრემლი რუსეთ-საქართველოს შორის ტვირთბრუნის მონიტორინგისთვის შვეიცარიელი მონიტორების დაშვებას. საქმის კურსის კითხვებს ზურაბ აბაშიძე პასუხობს. მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსი ზუსტად 15 საათზე TV პირველზე ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია ჩაგაყენებთ. ბეთონ, შენ ერთ-ერთი თემა პრინციპში დღევანდელი გადაცემის დაასახელე მიწათსარგებლობის გეგმასთან დაკავშირებით სტუმართან საუბარი. ამ თემაზე მუშაობდი როგორც რეპორტიორი და ეთერშიც ჰქონდა მე მგონი შემთხვევა, როდესაც პრინციპში სტუმართან მოგიწია განსაუბრება. განახლება მოხდა, ახლიდან გადახედვა მოხდა იმ ინფორმაციით, რასაც დღეს ფლობ, რა არის მთავარი შეკითხვები, რომელიც შენ გიჩნდება და გაქვს თუ არა მათ შენც მე მაგათად მიჩნდება კითხვა, რატომ გახდა საჭირო საერთოდ რომ თავიდან ბოლომდე შემოწმებულიყო გეგმა, რომელიც დავით ნარმანიას დროს პრაქტიკულად ბოლოში გავიდა. როგორც თავად ამბობენ, სრულიად თავიდან ბოლომდეც არ მოითხოვენ ამ დოკუმენტის განახლებას, რაც თავდაპირველად მოამზადა ამ გენერალური გეგმის ჯგუფმა და აქ საუბარია ეგრეთ წოდებული მე-6 ეტაპის სამუშაოებზე, როგორც ითქვა, 800,000 ლარის, დიახ, რომელიც დარჩა მისაღები ამ კომპანიას და აი ამ მე-6 ეტაპის სამუშაოებში ერთ-ერთი მიმართულება არის სატრანსპორტო ნაწილი და შესაბამისად ის ინფრასტრუქტურა, რომელიც უნდა მიებას ქალაქის ახალ სატრანსპორტო სქემაზე გადაწყობას. თუ აბშტები და თუ შენიშვნები უნდა ნორმანიას პერიოდშიც ჰქონდა გარკვეული მერიას, მაგრამ მაშინ გენგიგმის ავტორები ამბობდნენ, რომ გენგიგმა არ არის დოკუმენტი, სადაც დეტალურად უნდა იყოს გაწეული, თუნდაც ის რასაც დღეს ითხოვს მერია. მაგრამ 45 დღე მაინც აიღეს, რომ რაღაცა შენიშვნები მაინც გაასწორა. კი, და ინტერესო არის ის, რომ ანუ ვინც იყო კონკურენტი ამ გენგიგმის ისინი ამოწმებენ, ეხლა ისინი არიან ჟიური, ანუ კონკურენტები ამბობენ ეს გენგეგმა კარგია თუ არა და ეკითხებიან ამ შესწორებას. ამ შესწორებას ჩავხედე კიდეც და ტერმინებზე იყო კითხვები. აი ეს რას ნიშნავს? აი ეს და აი Google-ით რომ მოაგვარებ. ანუ მე პირადად შთაბეჭდილება შემექმნა, რომ უბრალოდ რაღაცაზე წამოკიდება უნდა. გარდა ამისა, იცით რა არის, რომ რადგანაც პრეტენზია, ასე ვთქვათ, აქვს გენერალურ გეგმის ჯგუფთან, მერიას, არის კითხვაც ასეთი, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი შეაფასა თავის დროზე არქიტექტურის სამსახურმა, საჯარო განხილვები იყო, მაშინ ყველა მოვისმინეთ განცხადებები, რაც გაჩნდებოდა საკრებულოში. პრაქტიკულად ყველას მოეწონა ოპოზიციანა ეს დოკუმენტი და საბოლოოდ ეს ხალხი ისე მუშაობს ამ არქიტექტურის სამსახურში და ნუ საინტერესოა მათთვის მათ რა პასუხი მოსთხოვა ჩვენმა ქალაქის ხელმძღვანელობამ, იმიტომ რომ მოიწონეს. დარწმუნებული ვარ დღეს იქნება 2 მილიონი არის დახარჯული. ანუ ის ეტაპები რაც ჩავლილია, იყო 2 მილიონის ღირებულების, ახლა დარჩა 800,000 ღირებულების ვთქვათ სამუშაო შესასრულებელი და როგორც ვიცი, ბოდიში რომ გავწოდინებთ, ამ ჩაბარების შემდეგ კიდევ ხელახლა დაიწყება საჯარო განხილვების პროცესი. როდესაც ამოიწურება 45 დღიანი ვადა, ერთი თვე იქნება იმისთვის, რომ მერიამ კიდევ ხელახლა შეამოწმოს ამ თავის სპეციალისტებთან ერთად, რომლებიც ჩართეს ამ დოკუმენტის ეხლა ხელახლა გადამუშავებაში და შემდეგ დაიწყება ისევ საჯარო განხილვების პროცესი და ალბათ მოუწევს აფხუს ხო, რაღაცა არ ვიცი. მე საბოლოო ჯამში მეშინია ის სიტუაცია არ მივიღოთ, სადაც 3 მილიონი ერთხელ უკვე გავისროლეთ და მე არ ვიცი რაღაცა უაზრო, ვთქვათ, წყენების, არ ვიცი, ყოფილი კონკურენტები მაინც ესე კლიაოზნი ხალხია ჭალები. რაღაც პირადი წყენების ან ამბიციის გამო რომ სიტყვაზე შენი სახელი ეწეროს ამ გენგეგმის პროექტზე, ისე არ გამოვიდეს, რომ 3 მილიონი მეორედ კონდეს ქალაქს გადასახდელი. კიდე ესეთი ბევრი რაღაც შემოვიდა. აი, გახსოვთ სისტრასთან რო კონტრაქტი გაფორმდა. და რაღაცა კვლევები იყო სატრანსპორტო კუთხით და რაღაც შეთავაზებებიც ჰქონდათ მათ დევს ახლა ასე.
სატრანსპორტო კუთხით ბევრი იმდენი იყო რომ აღარ მახსოვს. შენ ბექა შენ ამ გადმოსახედიდან და იმ ინფორმაციიდან შენგანაც მაინტერესებს შოთა ხედავ თუ რა პერსპექტივას რომ დოკუმენტი რომელზეც ამდენი ფულია დახარჯული და ამდენი ეტაპი გაიარა შეიძლება ისევე თაროზე შემოიდოს როგორც მაგალითად სატრანსპორტო თვათ ამის წინაპირობას არ ვიცი შეიძლება ქართულ და საქმე მაგრამ მე მგონი რომ მივიღებთ რაღაცა მე მგონი შეიძლება სხვა ჯგუფს დაუკვეთავენ არ ვიცი ორი სავარაუდო სცენარი იკვეთება ხო ერთი რომ ამ ბოლო ეტაპზე როცა გაცილებით ძნელი რაღაცეებია ასე ვთქვათ ზურგს უკან მოტოვებული ახლა რაღაც ტერმინების განსაზღვრების თხოვენ ანუ რაღაცას ეაჯებიან ამ ხალხს მე ეგეთი შეფასება დავrcha პერსონალურად ახლა არ ვამბობ რომ ეს სიმართლე უბრალოდ ეს იყო ყველაზე ლოგიკური რა აზრთა მდინარება რაც ამან გამოიწვია ყველაფრის საკითხი ან გონიო თავი შემოდა ხო სხვა დოკუმენტი ან შეცვლიან ჯგუფს და ბოლო ან ასე ვთქვათ მიიღებენ რაღაცა დოკუმენტს დაგვიანებით და ამ დოკუმენტის განხორციელებისთვის ეს რომ მოიყვანო პრინციპში ეს სტრუქტურული ცვლილება რაც არის მერიაში ერთ-ერთი რომ ურბანული სამსახური გამოიყო და ასე შემდეგ არის ერთ-ერთი მიზანიც რომ ამ ურბანულმა სამსახურმა ხოთჭორს იქაც იგეგმება განახლება კადრების ალბათ აღარ ყოფნით არ ვიცი მე საჭირო კადრები იმისთვის რომ წაიკითხონ ან გადაამუშავონ ეს მასალა რაც მიაწოდა იმ ჯგუფმა 1500 გვერდიანი კვლევა უნდა დაგვაუწოთ ძალიან რთულია ამის დაწერაც და წაკითხვას კიდე ძალიან დიდი დრო უნდა რა რა თქმა უნდა და ის სწორედ ამიტომ ვფიქრობ რომ თუ ეს სტრუქტურული რეფორმაც გვაქვს მიმდინარე ეტაპზე და ეს ურბანული სამსახურიც უნდა გამოიყოს ესე იგი უსადარი და ანუ მე შემიძლია გავიხსენო აი ჩემი სფერო ციგნების ვთქვათ ფრანკფურტისთვის რომ ვემზადებოდეთ და ახლობით იგივე მოხდა რომ 8 თვე იყო დარჩენილი კამდე ციგნის ბაზრობამდე ძირითადად საქმე ამდენი ასეულობით რაღაცა ნათარგმნი კონტაქტები დაალაგებული რაღაც და ბოლო მომენტში მოინდომეს კულტურის სამინისტრომ ამ შემთხვევაში რომ ჭყალებში თვითონ ვთქვათ ყოფილიყო წარმდგენი ყველაფრის და თვითონ ყოფილიყო მთავარი მენეჯერი ამ ყველაფრის და ნუ გამომცემლები და ავტორები გამოვიდნენ და დაიცვეს ვთქვათ ციგნის ასოციაციის დირექტორი რომელმაც განცხადება დაწერა მაგრამ ანუ იგივე ის არ იკითხება მოდელი ანუ პროექტი რაღაცა ბოლომდეა თითქმის მიყვანილი მე რაღაც პატარა ცვლილება სადღაც ხდება და ბოლო დღეები როა დარჩენილი ძირითადად საქმე უკან მოტოვებული რაღაცა ისინი პატარა ვთქვათ სამსახურებრივ კი პირდაპირ მითითებები ასე ვთქვათ მერის მხრიდან იყო დაკონკრეტება მთელი რიგი საკითხები სამუშაოების და ტრანსპორტი იქნება ელემენტარული პარკები სხვა შორის მითითებული ჰქონდა აი ბევრი მიმართულებით მონიშნული გენერალური გეგმის ჯგუფს მაგალითად აქადაა გააკეთე პარკი აქადაა გახსენი მტკვრის ჯებირი აქადაა მოაწყე ასე შემდეგ ანუ ბევრი კონკრეტული გადაწყვეტები შესთავაზა ისეთებიც რომელიც შეეძლო მერიას ყოველგვარი ამ გენერალური გეგმების გარეშეც განეხორციელება და მან ერთ კონცეპტუალური პრობლემა ხო არ არის რამდენადაც მახსოვს ერთადერთი სადაო საკითხი კონცეპტუალურ დონეზე თუ აი რაღაც ტერმინების დაზუსტებაზე არ დავწროვანდებით იყო მეტრო უნდა გადიოდეს ქალაქში თუ შემოვლით და ერთი თემაც რაზეც ჩვენ საუბრობთ ვისაუბრებთ დღეს ჩვენს აბა მეთერში რა პოზიციებია მე ვფიქრობ რომ ამ ცენტრალური ნაწილიდან სამგზავრო და ზოგადად ამ სისტემის გადატანა მაინც ადრე თუ გვიან მოგვიწევს შემოვლით რკინი გზა მე ისე ვფიქრობ რომ ადრე თუ მე საინტერესო ეთერი გვექნება დღეს საქმის კურსში და დაწყებული ვარ რომ დუეტი რომელიც დღეს იქნება პირველად წარდგენილი მაყურებლის წინაშე ზუსტად 15 საათზე არაჩვეულებრივ ეთერ შემოგთავაზებს და არა მხოლოდ დღეს სამიერიდან დაავდეთ ბექა პრაქტიკაციას და დავით ჯალაღონია ზუსტად 3-ზე საქმის კურსის ეთერში ტელეპირველზე BMG-ის გადაცემების ციკლით საღამოს ერთ-ერთი მათგანი შეგიჭამებთ ასევე საინტერესო იქნება ბიზნეს და ეკონომიკის სიახლეების შეჯამება და რეპორტირებასაც არ მოეშვება დარძნებულად და მის სიუჟეტებს და რეპორტაჟებსაც ავცილოთ და დაავდოთ BMG-ი გააგრძელებს სანამ
წაიძინებთ ბექად მოგეყვანოთ, რომ გაიღვიძოთ ბექად აღხდებათ შუა დღესაც რა თქმა უნდა. გადასვლა 10 საათი და შეგაგო. ესეთი ამბებია BMG-ში კიდევ რამდენიმე საკმაოდ საინტერესო პროექტზე ვმუშაობ. ძალიან კარგი შემატება გვაქვს კიდე მიღმა ჩემს მიერ ჩამოთვლილი რეპორტიორებისა, რომლებიც BMG-ს გუნდს შემოუერთდნენ. და ის ყველაფერი იქნება წარდგენილი რუბრიკების სახით. ამას ალბათ უკვე კვირის ბოლოსკენ გაგაცნობთ. ყველა წარმატებულ კვირაულს გისურვებთ. წარმატებები BMG-ს გუნდს, დათუნას და ბექას, მიუხედავად იმისა, რომ განსაკუთრებული არაფერი არ არის, მხოლოდ და მხოლოდ ფორმატიდან გამომდინარე და მე ძალიან მოხარული ვარ ამ სრულიად ახალი სატელევიზიო წყვილისა. კარგი, შევხვდებით ხვალ დილის 8 საათზე. დროებით.